Gamortuli ba, gamortuli. Hrețină! Გამარჯობა, მოგესალმებით. სამტრედიდან ეროსი მანჯგალაძის სახელობის სტადიონი, სადაც კრისტალბეთ ეროვნული ლიგის 26 ტურის ერთ-ერთი გამორჩეული შეხვედრა გამართება, იმის გათვალისწინებით თუ როგორ მდგომარეობა შენ სატურნირო ციკლში ეს გუნდები, წინასწარ ვთქვათ რომ სამტრედია მასპინძელი გუნდი მერვე ადგილზე 19 ქულით და სტუმარი გუნდი გაგრა მეცხრე ადგილზე ასევე 19 ქულით, დარჩენილია წინა 10 ტური და ალბათ ხვდებით თუ რამხელა დატვირთვა და ინტერესი აქვს დღევანდელ შეხვედრას და როგორი მნიშვნელოვანია ეს როგორც ერთი ასევე მეორე გუნდისთვის. Ძალიან კარგი საფეხბურთო ამინდი გვაქვს სამტრედიაში, გარემო იდეალური, მინდორიც არ გამოიყურებოთ და ეს რა დაგვრჩენია რომ ფეხბურთელების იმედად ვიყოთ, ვიხილოთ კარგი სანახაობრივი ფეხბურთი იქამდე სანამ გუნდები გაარკვევენ
დაიწყებს თამაშს და ვინ რომ ნახევარზე იქნება პირველ ნახევარ პირველ ტაიმში დაიწყოთ ჩვენ გუნდების შემადგენლობით დაიწყოთ სტუმრებით კარში ნომერი 12 გიორგი ფედიაშვილი დაიწყოს გაგრას კარს ხუთი მცველით არის გამოსული გაგრა დღევანდელ შეხვედრაში მიდოდეს სამი ცენტრალური მცველი ანატოლი კოზლენკო მე-14 ნომრით გიორგი პაპავაშუაში მე-20 ნომრით ხოლო მარჯვენა ცენტრალური მცველის პოზიციაზე გახავთ ერეკლეს ულთანიშვილი მე-8 ნომრით მარჯვენა ნითამაშებს კლაუდინეი ესეთი ლეგიონერი 19 ნომრით ხოლო მარცხნიდან ანდრო ნემსაძე 23 ნომრით ორი საგდა ნახევარმცველი კახაბერ კაკაშვილი მე-6 ნომრით და თემურა შონია მე-7 ნომრით მარჯვიდან გიორგი ლომთაძე მე-17 მარცხნიდან ზურა მუსელიანი მე-11 ნომრით და ერთადერთი გამოკვეთილი ფორვარდი გახავთ ჯასტინ შონგა მე-40 ნომრით ასეთია გაგრას შემადგენლობა რომელსაც როგორც მოგეხსენებათ გიორგი ონიანი თავკასობს რაც შეეხება სამტრედიას რომელიც გუნდ შემადგენლობაში ახლა აქტიურად ამხნევებს საკუთარ გუნდს კარში ნომერი 31 ლუკა ხარატიშვილი 4 მცველია სამტრედიოთა შემადგენლობაში დაცვის ცენტრში მათე აბულაძე მე-4 ნომრით და 21-ე ვახტანგ ბოჭორიშვილი მარცხნიდან დავით უბილავა მე-40 ნომრით ხოლო მარჯვნიდან ილია ახვლედიანი ორი საყრდენია გაგრას მსგავსად სამტრედიოთა შემადგენლობაში მე-8 ნომრით სტრახანია პავიშიჩი და მე-6-ე საბა ფირანაშვილი მარჯვნიდან მე-10 ნომრით თორნიკე ახვლედიანი მარცხნიდან მე-17-ე ზვიად ნაჭყებია შუაში იმოქმედებს ერთგვარი ათიანის პოზიციაზე აბდულა ხაიბულაევი მე-9 ნომრით და ერთადერთი გამოკვეთილი ფორვარდი ყავს სამტრედიასაც მე-15 ნომრით ალექსანდრ მიშოვი ასეთია დიმიტარ კაპირკომსკის შემადგენლობა რომელიც ბოლო პერიოდში ძალიან კარგად გამოიყურება ჩვენ უნდა გადავხედოთ აუცილებლად სამტრედიელთა ბოლო შეხვედრებს და მათ აქვთ 4-მატჩიანი წაუგებელი სერია და აუცილებლად ხაზი უნდა გაუსვათ იმას აქ ნახოთ გაგრელთა ეს შეტევა საფათოდ გადავიდნენ ისინი მეტოქს ნახევარი გრძელი გადაცემით შემდეგ კარგი იყო ძალიან ბოჭორიშვილი მათ ითამაშა ბურთზე აქ აბულაძის შეუთანხმებელი თამაში ხარატიშვილთან და გადარჩა აქ სამტრედია პირველივე წუთებზე კურიოზულ გოლს ძალიან საფათო მომენტი შეიქმნა სამტრედიელთა საჯარო იმაში წელი გაუგებრობა იყო დისკო კომუნიკაცია მეკარისა და ცენტრალურ შორის და კინაღამ ეს გახდა მიზეზი იმის რომ შეხვედრის სტარტზევე გაიხსნა ანგარიში და გაგრა დააწინაურდა ჩვენ საუბრობდით სამტრედიელთა კარგ სათამაშო ფორმაზე და უცებ უნდა ვისაუბროთ იმაზე რომ სამტრედიამ ბოლო 4 შეხვედრაში მოახერხა შემოგვის გამორჩეულ ლიდერ გუნდებთან ქულების დაგროვება იყო ფრე სტუმრად ბათუმში ბათუმის დინამოსთან 1-1 შემდეგ იყო სამტრედია საბურთალო აქ ამ ინდორზე რომელიც 0-0 დასრულდა ეს კი მომენტი განმეორებით ბრაო ხარატიშვილს რომელიც მაინც ძალიან კარგად გაერკვა სიტუაციაში და მოახერხა საკუთარი გუნდის გადარჩენა. შემდეგ იყო საბურთალოს მატჩის შემდეგ ალბათ ერთ-ერთი მთავარი სენსაცია იმ ტურის, როდესაც სამტრედიამ სტუმრად გორის დილა თენგიზ ბურჯანის სახელობის სტადიონზე 1-3 დაამარცხა და იქ ჩვენ ნახეთ ერთ-ერთი გამორჩეული მომენტი მიმდინარე სეზონის და არა მარტო მიმდინარე სეზონის ჩვენი ჩემპიონატის ისტორიაში, როდესაც ახვლედიანმა გატანილი გოლი გატანამდე აღნიშნა. ეს საინტერესო ეპიზოდი იყო. ბრავო ფირანაშვილს, ძალიან კარგად ითამაშა ამ საკმეო ნახევარს, რომელზეც აუცილებლად ვისაუბრებთ, ის თელავში გამოჩნდა და შემდეგ გადმოვარდა სამტრედიაში. თელავშიც ერთ-ერთი შეუცვლელი და საკონცო ფიგურა გახდათ ის საკუთარი გუნდის ძირითადად მისი მთავარი დატვირთვა გუნდში არის დაცვის შეტევაში კარგად ამოსულა, მაგრამ აქ გამოამჟღავნა კიდევ ის თვისება, რომ იდეალურად თამაშობს ასევე არც მოაზე ბრაო მე-6 ნომერს. აქ ძალიან კარგი იყო მუსელიანის წინააღმდეგ. დიაგორის დამარცხების შემდეგ კი სამტრედიამ უმასპინძლა აქ ამოვიდანზე შუქურას და 4-2 მოახერხა მისი დამარცხება, ასე რომ ძალიან კარგ ფორმაშია სამტრედია ბოლო თამაშებში. მას შემდეგ რაც იყო პაუზა, რომელიც გამოწეული იყო ჩვენ ჩემპიონატში ჩატარებული ახალგაზრდული ევროპის ჩემპიონატით, ეს პაუზა რეგულარულად გამოიყენა როგორც ჩანს იმერულმა გუნდმა და ახლოს არის იდეალურ სათამაშო კონდიციასთან, რის შემდეგაც დააგროვეს კიდეც ქულები და ახლა აქვთ კარგი შანსი იმის, რომ საერთოდ უბრძოლოდ დარჩნენ. ეროვნული ლიგაში აქ ნახოთ საფრთხე მომენტი, ნაჭრებიას ჩაწოდება, ნაჭრებია რომელიც ჩემპიონატის სტარტის ძირითადად მარცხენა ფლანგზე მოქმედებდა, ახლა კი დღეს ჩვენ ვხედავთ რომ ის მარჯვენა ფლანგიდან მიტოვს და 10 ნომრით ახვლედიანია სწორედ მარცხენა ფლანგზე პირველი კუთხური, რომელსაც სამტრედიელები მოაწვდიან დღევანდელ შეხვედრაში. ნახოთ ეს კუთხური და შემდეგ უკვე ვისაუბროთ გაგრას სათამაშო ფორმაზე, რომელიც ასევე საინტერესოა, ნაჭრებია გამორბენი, თუმცა ავაზაშვილმა მის სანიშნად ცოტა ხნით შეფერხდება ეს კუთხური, რადგან მცირე მიტითებების საჭიროებენ ფეხბურთელები. ჩვენ არაფერი გვითხოვს არბიტრა ბრიგადაზე, ესეც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ. მთავარი არბიტრი გიორგი ავაზაშვილი, მისი დამხმარე ასისტენტები მიხეილ კუპატაძე და სერგო სპიცინი და მეოთხე არბიტრი გახლავთ მანუჩარ კიკორი. აქ ჩააწოდა საჯარიმოში ნაჭრებია საფრთხე მომენტი და ოჩახ კოზლენკოს, რომელმაც კარგად ითამაშა, თუმცა მანამდე დაიღო იქ თამაშის წესი და მიუთითა ამისკენ ავაზაშვილმა. ასევე დღევანდელ შეხვედრაში გვაქვს ჩვენ ვიდეო რეფერი, სადაც იმუშავებენ ბაკუ ნინუა და არსენ ნონიკაშვილი. ძალიან კარგი, როდესაც ასეთ პრინციპულ და დაძაბულ შეხვედრაში ჩვენ გვექნება ვიდეო ასისტენტ რეფერი და მინიმალურამდე დავიყვანთ იმ შეცდომებს, რომელიც შეიძლება ქონდეთ არბიტრებს უშუალოდ მინდორზე. რა თქმა უნდა,
გაუთვალისწინებელი და არაშეგნებული ადამიანები ვართ, ნებისმიერი ადამიანი უშვებს რაღაც გარკვეულ შეცდომას, ასე რომ დაზვოული არავინ არ არის და ჩვენი ვიდეო რეფერი თვითონ შეხოთაში ეცდება, რომ ეს შეცდომები იყოს მინიმალურამდე დაყვანილი. აქ პავიშიჩი მაითამაშა პირველ ბურთზე და ეს ლოგიკურია, ვინაიდან ის საკმაოდ მაღალია და კარგად გამოიყურა ფიზიკურად, თუმცა მის ეს თავი თამაში არ იყო გამაჯერებელი, გადააგდო ბურთი აუძე და პროუდინი შემოიყვანა ბურთი თამაში. ჩვენ უნდა ვესაუბრე გაგრესა თამაში ფორმაზე და უცებ გაუსვათ ხაზი, რომ ძალიან დიდი ხანია ამ გუნდს არ მოუგია ეროვნულ ლიგაში. ბოლო შეხვედრა იყო ბორის დილასთან ფრე 0-0, მაგრამ მანამდე ჰქონდა ზედიზედ 4 მარცხი, ასე რომ გიორგი ონიანის გუნდი სამწუხაროდ არ არის იდეალურ სათამაშო ფორმაში. ბევრი რამ შეიცვალა სამტრედიეს შემადგენლობაში, ასევე ჩვენ ხედავთ ახალსახეებს გაგრას შემადგენლობაში ამ პაუზის შემდეგ და ეს გუნდები ნენელა ეძებენ თავის ახალ სათამაშო ფორმას. ფაქტია, რომ სამტრედიამ აშკარად უკვე რაღაცის მიაგნო, ხოლო ჯერჯერობით გიორგი ონიანი და მისი გუნდი ძიებაშია და ვნახოთ ამ მნიშვნელოვან თამაში თუ როგორ წარმოაჩენს გაგრა. თავს აქ უბილავა მითამაშა ტექნიკურად, შემდეგ კაკაშვილს უზღად არჩევნა დაერღვია თამაში წესი, მოძრაობაც დაიჭირა მეექვსე ნომერი კარგად უბილავამ. ამ გუნდებს შორის გამართული ბოლო შეხვედრა აქ ამ სტადიონზე 1-2 დასრულდა, მაშინ მასპინძლებამ ვერ მოახერხეს სტუმრების დამარცხება და გაგრამ 2-1 გაიმარჯვა იმ შეხვედრაში. ბოლო შეხვედრა კი სამტრედიელების გამარჯვებით დასრულდა, სტუმრად 0-1 მოახერხა იმ რომა გუნდმა სამტრედიელის დამარცხება, გაგრას დამარცხება. საერთოდ ამ გუნდებს შორის მას შემდეგ რაც ჩვენს ჩემპიონატს პრეპის და ეროვნული ლიგა, ეროვნული ლიგა უფრო სწორად, სულ 6 შეხვედრაა ჩატარებული, აქედან 4 მოგება აქვს სამტრედიელს, ხოლო 2 გაგრას. ფრე ჯერჯობით არ დაფიქსირებულა ამ გუნდებს შორის დაპირისპირებაში, ნახოთ დღევანდელ შეხვედრაში თუ როგორი შედეგი გვექნება. ბოჭორიშვილი კაპიტნობს სამტრედიელს, სწორედ მან შეცვალა აქ შეტევის მართულება, აბულაძეზე გააკეთა გადაცემა. ეს ორივე ცენტრალური მცველი მოგხსენებათ ქუთაისის ტორპედოს რიგებში გამოჩნდა, აქ ფირანაშვილი კარგად გაიხსნა, მიიღო ბურთი, იკითხება კარგი გადაცემა, გააკეთა კიდეც ნაჭყევიაზე, ნაჭყევია საჯარი მოშია, ერთი პასია საჭირო დარტყმა და 1-0 გაიხსნა აგარიში. ბრავო აქ სამტრედიელს და ეს აუცილებლად უნდა ვნახოთ თუ როგორ განვითარდა ეს შეტევა. მე ვისაუბრე საო ფირანაშვილის ძალიან კარგ თვისებაზე, იმ გამჭოლ და ზუსტ გადაცემებზე, რომელსაც ის ეხმარება საკუთარ შემტევებს შეტევის წამოწყებაში და აქაც უმთავრესი როლი ითამაშა სწორედ მეექვსე ნომრის ძალიან კარგმა გადაცემამ. ძალიან რთული იყო სათქმელი იქ საბოლოო ჯამში, ვინ შეეხო ბურთს და რომელმა გახსნა აგარიში. იქ ერთბაშად ახულედიანი და თუ არ ვწდები მიშოვი იყო კართან ახლოს და ნახოთ საბოლოო ჯამში განმეორებაში და გამოჩდება. აქ არანაირი თამაშგარი მდგომარეობა, იდეალური გადაცემა იყო, თუ არ არის აქ ამ რაკურსით როგორ ჩანს, არ ვიცი ახულედიანმა შეაგდო თუ მიშო, არა ახულედიანია გატანილი გოლის ავტორი, როგორ ჩანს მეათე ნომერმა მოახერხა და გახსნა ანგარიში. ძალიან კარგი იქნება ამ ეპიზოდის კიდევ ერთხელ ხილვა საწყისი მომენტიდანვე, როდესაც სავა ფირანაშვილმა ძალიან კარგი გადაცემა გააკეთა ნაჭყევიაზე და ნაჭყევიაც უნდა შევაქოთ, ძალიან რთული იყო იმ მომენტში გაეძლოთ დუნებისთვის და არ დაერტყა პირდაპირ კარში. მან აიხედა შეაფა სიტუაცია იდეალურად, გააკეთა კარი გადაცემა და ისევ ნაჭყევია აქ ბურთით, შევიდა საჯარიმოში, დაარტყა და ამჯერად უკვე გაგრავთა მცველი გადაიღობა მის დარტყმას. კოზლენკო იყო კარგი მე-14 ნომერი ამ შემთხვევაში. მე-7 წუთზე უკვე გვაქვს 1-0, სამტრედია იგებს და ის სათამაშო ტაქტიკა, რომელიც არჩეული ჰქონდა ონიანს, ალბათ ხასოდა იმას, რომ გაგრა მეორე ნომრად აპირებდა თამაშს ამ 5 მცველით. აქ ნაჭყევიაც ბრავო ძალიან კარგი თამაშია, კიდევ ერთი გადაცემა მიშოვმა გაატარა, თუმცა უბილავა არ ელოდებოდა ამ მომენტს, შედარებით შორს იყო ეპიზოდისგან, თუმცა მაინც უნდა შევაფოთ მეორე 40 ნომერი, ვინაიდან მოახერხა და შეუნარჩუნა ბურთი საკუთარ გუნდს. ისევ სამტრედიელები აკონტროლებენ ბურთს საკუთარ ნახევარზე, ფირანაშვილი აქ აშკარად დაარღვია თამაშის წესი გაგრათა შემდევმა შონგამ, იმსახურებს აქ სიტყვერ გაფრთხილებას როგორც მინიმუმ, რადგან არასათამაშო სიტუაცია იყო და იუხეშა ბოჭორიშვილთან, რაღაც განსაკუთრებულ უშუალოდ არ ჰქონდა ადგილი, ასე რომ სიტყვერი გაფრთხილებაც საკმარისია. ყოველ ბოჭორიშვილი აბულაძეს ათამაშებენ ბურთს, სწორედ აქედან და წამოიწყო ის იერიში, რომელიც საბოლოოდ გოლად გარდასახა სამტრედიამ. ბრავო ნაჭყევიას, როგორი თამაში აქვს ამ წუთებში ნაჭყევიას. კიდევ ერთი კარი გადაცემა ისევ ახლედიანზე, ახლედიანი არ ტყავს, თუმცა იქ ამჯერად სველები იყვნენ ყურადღებით. ნაჭყევი არის საუკეთესო ფეხბურთელი გასულ 8 წუთში. ბრავო მე-17 ნომერს, რომელიც მარჯვენაც იდეალურად გამოიყურება როგორ ჩანს. აკი ლომთაძე გადადის შეტევაზე, კლაუდინი მარცხენა
ფეხზე გადმოიტანა ცისკოს ბურთი, თუმცა არა მარჯვენათი გააკეთა გადაცემა საჯარიმოს მისადგომით და მუსელიანმა მიიღო ბურთი, შეცვლის ალბათ ფლანგს, ასეც არის ნემსაძეზე გადაცემა, ნემსაძე აწვდის საჯარიმოში, ძალიან სახიფათოდ იქ შონია იყო შესაფრებული და შონია როგორი სახიფათოა საჯარიმოში ეს ქართული ფეხბურთის გულშემატკივარმა და კრისტალბეთ ეროვნულ ლიგის გულშემატკივარმა კარგად იცის, რადგან შონიას ერთ-ერთი მთავარი პლუსი გახლავთ ეს შერბენები საჯარიმოში და საკმაოდ შედეგიანი გახლავთ ეს საღდეი ნახევარმცველი მიუხედავად თავის პოზიციისა, იქ კიდევ ერთხელ გამოჩნდა განმეორებით, რომ რომარა ბოჭორიშვილი ძალიან ახლოს იქნებოდა გაგრევთან მეშვიდე ნომერი ანგარიშის გათანაბრებასთან. იქნება კუთხური ამჯერად უკვე გაგრევთან მხრიდან, პირველი კუთხური, რომელსაც მოაწვდის ანდრო ნემსაძე, სწორედ ის აწვდიდა წინა ეპიზოდში საჯარიმოში საკმაოდ სახიფათოდ. აქ ერთ-ერთ სამტრედიელს სჭირდება დახმარება, როგორც ჩანს, ჯერობით ვერ ვახერხებ იდენტიფიცირებას, ვინ არის, ნაჭყებია იყო და აუცილებლად კარგად უნდა გრძნობდეს თავს სამტრედიელთა გულშემატკივრის დასამშვიდებლად, რადგან ერთ-ერთი გამორჩეული გახლავთ ის სამტრედიელთა შემადგენლობაში მე-17 ნომერი, რომელმაც დღევანდელ შეხვედრაში მოახერხა და ძალიან კარგი საგოლე გადაცემა მიითვალა. აქ ვნახოთ ეს კუთხური როგორი გამოდგება გაგრასთვის, ნემსაძე გამარბენი ჩააწოდა საჯარიმოში, კარგი ტრაექტორით გაუშვა ბურთი დარტყმა და უბილავა მოახერხა ბურთის კარის ხაზიდან გამოტანა. აქ ხომ არ იქნება საჭირო ვიდეო რეფერი საინტერესოა, მანამდე კი მივადევნოთ თვალყური სამტრედიელთა ამ კონჩეტევას, რომლის წინააღმდეგაც კახაბერ კაკაშვილი აღმოჩნდა და სწრაფად ჩაშალა. ეს შეტევა აი სწორედ ამისკენ მიუთითებს აოზაშვილი, რომ აქ საჭირო იქნება ვიდეო რეფერის ჩართვა. უბილავა იდგა კარის ხაზზე და ამ რაკურსით ჩანს, რომ თითქოს ბურთს არ გადაუკვეთავს კარის ხაზი ბოლომდე. სხვა რაკურსით საინტერესო იქნება. ერთი რაც შეიძლება ვთქვათ არის ის, რომ იდეალურ ჩაწოდებაზე იდეალურად ითამაშა მუსელიანმა თავით და ბრავო აქ უბილავას თავით, რომელმაც ძალიან რთულ სიტუაციაში მოახერხა საკუთარი გუნდის გადარჩენა. ნუ აშკარად არისო, დიახ, შეაფასა ეს ეპიზოდი ვიდეო რეფერიმ, აქ არ გასულა ბურთი და გრძელდება შეხვედრა იგივე ანგარიშით, ერთი თულს ამარცხებს სამტრედია. აქ კი ვნახოთ ისევ გაგრელები გააქტიურდა თავის მხრივ გაგრა, ნუ ჩვენ ვისაუბრეთ ამ მატჩის მნიშვნელობაზე და თუ რამდენად მნიშვნელოვანი ამ შეხვედრაში თითოეული ქულა, ასე რომ გაგრასყიდან ეს აქტიურობა უკვე ლოგიკურია და ნახოთ ამ შემთხვევაში როგორ გამიტარდება მათ შეტევები. აქ ეს გადაცემა არის ოზუსტი ხარატიშვილის მხრიდან და მოაწვის აუც, ისევ გაგრა 39 ნომერი გააკეთებს ამ ყველაფერს. გაგრელთა ლეგიონერი კლაუდინი ისევ სამტრედიელები, ხაიბულაევი თუ სიტუაციაშია, თუმცა მაქსიმუმი გამოიღო ალბათ ამ სიტუაციიდან, აუტი დაუტავა საკუთარ გუნდს. თორნიკი ახლედიანი იქვე სავაფირანაშვილთან გაათამაშა, უბილავა ბოჭორიშვილი. სამტრედიელთა თამაში რაც შეიცვალა და ეს რაც აშკარაა, ნუ ცადევნებდა ამ გუნდის თამაშს პირველ ორ წრეში თვალყურს, ის არის, რომ აშკარად ეს გუნდი უფრო უფრთხილდება ბურთს, აქცენტს აკეთებს ბურთის კონტროლზე, ხშირად ცვლის შეტევის მიმართულებას. ეს თანამედროვე ფეხბურთში ერთ-ერთი მთავარი გასაღებია წარმატების, თუმცა აქ არის ხოლმე მნიშვნელოვანი ძალიან, თუ ამას როგორ ახერხებს, რა ხარისხში აკეთებს გუნდი. აქ ბრავო ახლედიანს, ძალიან კარგად ითამაშა, მოიპოვა ბურთი, შემდეგ შეინარჩუნა, იწყებს შეტევას, შევიდა უკვე საჯარიმოში, თუმცა სულთანიშვილი იყო კარგი, წაუტყა ბურთზე ფეხი და აქ ცდილობს კუთხურზე გაუშვას ბურთი ახლედიანმა, თუმცა თავის მხრივ კარგი იყო 39 ნომერი გაგრევთან მხრიდან. აქ შონგას წინააღმდეგ აშკარად იღო თამაშის წესი და სწორი ტაქტიკური ფოლი აიღო გუნდის კაპიტანმა ბოჭორიშვილმა. ამჯერად უკვე ის დაიმსახურებს ავადაშვილის მხრიდან სიტყვიერ გაფრთხილებას. ჩვენ საუბრობდით სამტრედიელთა სათამაშო სტილზე და ეს ამ ყველაფრის ცვლილება გახლავთ ალბათ სამტრედიელთა წარმატების გასაღები, რომელსაც ძალიან კარგად აკეთებენ და ეს გატანილ გოლშიც გამოჩნდა ძალიან კარგად, როდესაც სწრაფი მოკლე გადაცემის შემდეგ გამოჩნდა სივრცე მეტოქის ნახევარზე. ეს სივრცე თითოეულად იქნა ათვისებული და საბოლოო ჯამში გაიხსნა ანგარიში. აქ უბილავა საკუთარ ნახევარზე, რომელიც მოაწვის აუტს საბა ფირანაშვილი, უკან დაუგდო მე-40 ნომერს, კარგად ამოდის ამ შემთხვევაში რთული სიტუაციიდან სამტრედია. ნაჭყიბი ეს მისამართის გადაცემა, თუმცა კარდინალის გამოსული ბედიაშვილი, რომელმაც ძლიერი დარტყმით მოიგერია ბურთი წინ ლომთაძე, თუ არ ამოვიდა თამაში რომ, როგორც ჩანს არა ითამაშა ბურთზე, თუმცა არ იყო მისი ეს თამაში შედეგიანი. ხაიბულაევი ტექნიკურად თამაშობს, შემდეგ პავიშიჩი, რომელიც დაუბრუნდა ჩვენს ეროვნულ ჩემპიონატს
მოგიხსენებათ ის თავიდანაც სანტრედეში გამოდიოდა, შემდეგ იყო თელავი. ახლა ისევ სანტრედეს რიგებში აქვს კიდევ ერთი კარგი შანაფიქრი ნაჭრებია, ძალიან სწრაფია და როგორც ჩანს ზონაში დაუცოს სივრცეში მისამართით გადაცემები არის ერთ-ერთი მთავარი იარაღი სანტრედელთა შეტევის ხაზში, ასე რომ ყურადღებით უნდა იყოს გაგრევთა მარცხენა მცველი ნემსაძე კოზლენკოსთან ერთად, რომელიც ხშირად აუსებს ხოლმე მის სივრცეს. მოგეხსენებათ ასეთ ტაქტიკაში, როდესაც სამი გამოკვეთილი ცენტრალური მცველი იყოს გუნდს, ფლანგის მცველები ერთგვარ ლატერალის ფუნქციას ასრულებენ ხოლმე და ძალიან აქტიურად ერთვებიან შეტევაში. სწორედ ასე აკეთებს გაგრაც თავისუფლ ნემსაძეც და კლაუდინეიც ძალიან ხშირად არიან მეტოქის ნახევარზე ცენტრთან ახლოს და ისინი ეხმარებიან საკუთარ გუნდს შეტევის წამოწყებაში. ახლა სწორედ 99 ნომერია ბურთით და ის ათამაშებს ბურთს მოედნის ცენტრში კარგი გადაცემა. შემოგვეძრომაც მიიღო ბურთი მე 40 ნომერი, ერთიც მოძრაობა კარგია, შევიდა შუაში, მუსელიანის მისამართით გადაცემა კი არ აღმოჩნდა ზუსტი. ჯასტინ შონგა იყო ამ ეპიზოდში ერთ-ერთი მთავარი გმირი, აქ კი კაკაშვილი, რომელიც ბურთზე თამაშობს, თუმცა უცებად უნდა გაუშვათ ხაზი იმას, რომ ეს ბურთზე თამაში მაინც იყო ხიფათის შემცველი და სწორედ ამისკენ მიუთითებდა ავაზაშვილი. ფირანაშვილმა იბრძოლა ბოლომდე თავით ბურთზე თუ სიტუაციაში და კაკაშვილმა სახიფათო თამაშის გამო დაარღვია თამაშის წესი. აქ კი ისევ სანტრედელთა მცველები აბულაძე ბოჭორიშვილი ათამაშებენ ბურთს. აბულაძე ბოჭორიშვილი ორივე საკმაოდ ახალგაზრდაა, ერთ დროს ახალგაზრდული ნაკრების 21 ნაკრების წევრი, როგორც ერთი ასევე მეორე. ფლანგზე ვხედავთ ახვლედიანს, რომელიც ისიც ასაკით შედარებით პატარა, ასე რომ სანტრედელთა შემადგენლობა გაძლიერებასთან ერთად გაახალგაზრდავდა. ეს კი არის იმის მაჩვენებელი, რომ ეს გუნდი ფიქრობს მომავალზე, მომავალ სეზონზე. გუნდი ძლიერდება, გუნდი ახალგაზრდობდება, კარგ ახალგაზრდებზე აკეთებენ აქცენტს. ჩვენ საუბრობდით ნაჭრებიაზე, რომელიც ასევე პატარა ასაკით და ნახეთ გასულ დროში თუ როგორ კარგად გამოიყურება. აქ პაუშიჩის ეს ვარნა არ იყო შედეგიანი, გაგრელები არიან შეტევაში, ნემსაძის ჩაწოდება, თუმცა აბულაძე თამაშობს კარგად. შემდგომ თუად მოუწია ბურთზე თამაში, ვინაიდან ბურთმა ხშირად შეიცვალა ტრაექტორია. აქ ისევ ნაჭრებია, ტექნიკურად თამაშობს კოზლენკო, არგოს როგორც ჩანს თამაშის წესს, არგოს და დაიმსახურებს კიდეც პირველ ყვითელ ბარათს, რადგან ეს თითქოს განპირობებული იყო იმით, რომ სამთავრობო ტრაფიკო შეტევა ჩაშლილიყო, თუმცა მაინც მოხერხდა მიჩოვის მისამართის პასი გაკეთება, მაგრამ იმდენად უხეში იყო კოზლენკოს ეს ქმედება, რომ აუზაშვილის გადარჩენა და შეეჩერებინა თამაში, გაეფრთხილებინა მე-14 ნომერი და აქ კი საერთოდ ნაჭრებია საჭიროებს მედიკოსების დახმარებას უკვე მეორე თავდაცვის შეხვედრაში და ეს არ არის სასიამოვნო ფაქტი სამტრედიოთათვის. ჩვენ ვისაუბროთ ასევე კრისტალ ეროვნული ლიგის 26 ტურზე, რომელიც დღეს ჩვენი შეხვედრით გაიხსნა. პარალელურად მიმდინარეობს შუქურასა და ტორპედო შორის დაპირისპირება ზესტაფონში დავით აბაშიძის სახელობის სტადიონზე. ხვალ იქნება სამი შეხვედრა და სამივე არის ძალიან საინტერესო. დილაგორი უმას მიძლებს ცხავტობოს სამგურალს თენგიზ ბურჯანის სახელობის სტადიონზე და სატურნოცხოს თუ გადავხედავთ ეს შეხვედრაც ძალიან საინტერესოა და ზოგადად ეს ტური გამოირჩევა ამით, რომ ცხრილში ახლოს მყოფი გუნდები ეთამაშებიან ერთმანეთს. სამგურალი მე-4 პოზიციაზე 42 ქულით, გორის დილაკი 41 ქულით გახლავთ მე-5 პოზიციაზე, ასე რომ თქვენ ხვდებით თუ რამხელა დატვირთვა აქ ამ შეხვედრას. მიუხედ თან თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ტორპედოს უკვე თავი შეხვედრა ჩატარებული აქვს, ტორპედო რომელიც 28 ქულით გახლავთ მე-6 პოზიციაზე. შემდგომ იქნება 20-ზე საბურთალოსა და თელავს შორის დაპირისპირება. ესეც ძალიან კარგი აფიშაა, რადგან გიორგი მიქაძის თელავი ბოლო პერიოდში ძალიან კარგად გამოიყურება, რაც ასევე შეგვიძლია ვთქვა თლიან სეზონში ზოგადად საბურთალოზე, რომელიც მესამე პოზიციაზე იმყოფება 45 ქულით და 26 ტურს დახურავს უდაოდ ტურის ცენტრალური დაპირისპირება. ჩემპიონატის ერთპიროვნული ლიდერი ბათუმის დინამო უმას მიძლებს მეორე ადგილზე მყოფ დინამო თბილისს და ანდრი დემჩეკოს გუნდი ეცდება, რომ საკუთარ კედლებში მნიშვნელოვანი გამარჯვება მოიპოვოს. ეს გამარჯვება კი მათთვის საკმაოდ წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება დარჩენილ ათ ტურში, იყვნენ შედარებით უფრო მშვიდად ჩემპიონობისთვის ბრძოლაში. აქ კი კლაუდინეიზი კარგი გადაცემა, რომელმაც თავით ითამაშა, შემდეგ შონგა იხსნება შენიშნა, თუმცა ეს პასი არ იყო ზუსტი. იბრძოლა შემდეგ მე-40 ნომერმა ლომთაძეზე გადაცემა, ლომთაძე საჯარიმოშია და რა, ჯერჯერობით ავაზაშვილის სასტონი დუმს და საინტერესო იქნება აქაც ჩაერთვება თუ არა ვიდეო რეფერის საქმეში. ლომთაძე გასაგებია, რასაც აპირებდა, გადაიტანა ბურთი მარჯვენა ფეხზე და პასისთვის ემზადებოდა. აქ ხომ არ იყო საერთო თამაშგერ მდგომარეობა, როგორც ჩანს არა ლომთაძე, და ხომ არ იყო კონტაქტი აქ ბოჭორიშვილსა და მას შორის. ეს კიდევ ერთხელ უნდა ნახოთ. თითქოს თვითონ გამოვიდა ლომთაძე ბოჭორიშვილს ფეხზე და რთულია
ამ შემთხვევაში იმის თქმა რამდენად არ ყოდა ბოჭოშვილი თამაშის წეს. ამ გამეორებაზე გამოჩნდა რომ არანაირი თამაშის წესის დარღვა არ ყოფილა, ყოველ შემთხვევაში მე ასე შევნიშნე. ჯერჯერობით ავაზაშვილი მაინც არ ჩქარობს, ელოდება ვიდეო რეფერის გადაწყვეტილებას. არ გამოურჩხოთ ისიც რომ მას მიუხმონ მონიტორთან და სწორედ მან განსაჯოს ეს ეპიზოდი, ვინაიდან თითქოს პატარა შეხება არის, მაგრამ მაინც ჩანს რომ ლომთაძე თვითონ ეხება საკუთარ ინიციატივით ბოჭოშვილის ფეხს და ამის შემდგომ ეცემა. გაიწელა საკმაოდ ეს პაუზა. გაგრელები უმაყოფილოები არიან და კი ვიდეო რეფერ თავად წავა ავაზაშვილი ამ მომენტის შესამოწმებლად, ესეც ვივარაუდეთ, ვინაიდან კონტაქტი ჩანს, შეხება იყო და რამდენად არის ეს შეხება საკმარისი იმისთვის რომ დაინიშნოს დღევანდელ შეხვედრაში 11-მეტრიანი სამდრეულთა კარის მიმართულებით. ამას გადაწყვეტს მთავარი არბიტრი გიორგი ავაზაშვილი. ნახავთ ჩვენს მომენტს კიდევ ერთხელ განმეორებით. ჩის მეოთე წუთზე ერთ-ერთი საკვანძო ეპიზოდი შეიძლება აღმოჩნდეს ეს მომენტი, ლომთაძის აქტიურობა მეტოქსაჯარიმოში, ლომთაძე უკვე ბურთით ხელშია და ისე ელოდება გადაწყვეტილებას. სავარაუდოდ იმ შემთხვევაში თუ დაინიშნება 11 მეტრიანი არავის არ დაუთმობს ამის შესრულებას. აი განმეორებით ხედავთ მომენტს. აი სწორედ იმ მომენტში იყო შეჩერება, როდესაც არის კონტაქტი ლომთაძისა და ბოჭოშვილის შორის. მე ცოტა ვიჩქარე და ვთქვი რომ ეს კონტაქტი უფრო ლომთაძის ინსცენირებული იყო, მაგრამ გადაჭრით ამის თქმა ძალიან რთულია, ასე რომ რთულ ეპიზოდს უყურებს ახლა ავაზაშვილი და რთული ეპიზოდის განშემო მოუწევს მატჩის თავად არბიტს და უსურვოთ რომ სწორი და ზუსტი გადაწყვეტილება მიიღოს, როგორიც არის წესებით გათვლილი. ავაზაშვილის გადაწყვეტილება არის 11 მეტრიანი, რომელსაც შეასრულებს გაგრა, დაინიშნა 11 მეტრიანი. კიდევ ერთხელ განმეორებით, როგორ ჩანს ავაზაშვილმა ეს კონტაქტი ჩათვალა საკმარისად. კი, არის კონტაქტი, რა თქმა უნდა, ბოჭოშვილის ფეხი ეხება ლომთაძის ფეხს. აი კიდევ ერთხელ განმეორებით და შემდეგ იყო ეს ვარდნა, ასე რომ მე მაინც გონია რომ ავაზაშვილმა მიიღო ამ შემთხვევაში ლოგიკური გადაწყვეტილება, ვინაიდან ეს კონტაქტი საკმარისად აღმოჩნდა 11 მეტრიანისთვის. აკი ლომთაძე, როგორც უკვე ვივარაუდეთ, არავის არ უთმობს ამ 11 მეტრიანის შესრულებას და ისეც დება გაათანაბროს დღევანდელ შეხვედრაში ანგარიში, შეხვედრაში რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მისი გუნდისთვის. ჯერჯერობით მარცხდებიან და ყველაფერი წინ აქვთ. გაგრელებს, გაიწელა კიდევ ეს პაუზა, ლომთაძის გამორბენი დარტყმა ხარატიშუმა გამოიწვია კუთხე, თუმცა გათანაბრდა მაინც ანგარიში. ბრავო ლომთაძეს, ძალიან კარგად შეასრულა 11 მეტრიანი. თუ სიტუაციაში ასე კარგად უნაკლოს 11 მეტრიანი შესრულებას, უნდა გამბედაობა და უნდა კარგი ნერვები, რომელიც გამოვაჩინა ამ შემთხვევაში გიორგი ლომთაძემ. აი მომენტი განმეორებით, ხარატიშუმა გამოიწვია კუთხე, მაგრამ იმდენად ძლიერი და ზუსტი იყო მე-17 ნომერის დარტყმული, რომ რთული იყო ამის მოგერიება. 1-1 გათანაბრდა ანგარიში, ახვლედიანის გოლს უპასუხა ლომთაძემ 11 მეტრიანი და სატურნოს მდგომარეობაში გვაქვს იგივე სურათი. გაგრა გახლავთ მე-9 ადგილზე. ამ შემთხვევაში 19-20 ქულით ლაივ ცრუს თუ გადავხედავთ და სამტრედიას გახლავთ იგივე მე-8 ადგილზე. 20 ქულით ნახოთ ამ შემთხვევაში სამტრედიელების პასუხი როგორი იქნება. გაგრა მოახერხა და გადაიტანა მე-6 ნახევარზე თამაში გაშვებული გოლის შემდგომ და ამ ყველაფერმა შედეგი გამოიღო. ახლა ნახოთ ჯერი სამტრედიელებზია. კლაუდინეი კარგი იყო ახლედიან თავურთა ბრძოლაში, შემდეგ სულთანიშუმა ითამაშა ზუსტად. აქ ეს გადაცემა არ არის ზუსტი, დაიკარგა ბურთი, კაკაშვილი ხისტად თამაშობს. ბრავო აქ პირამიშვილს, კარგი იყო ახლედიანი, შეუტია, ტექნიკურად თამაშობს, თუმცა აქ მოძრაობა ვერ დაიწყო. სწორედ აქ ხაიბულავევიჩ კონტროლ თამაშობს, მოიპარა ბურთი საჯარიმოშია მე-9 ნომერი, ჩაწოდება გაუჭირდება ერთმაშად სამი ფეურთელია მის სიახლოვეს, ინარჩუნებს ბურთს და იქნება აუტი. მაინც ოჩა ხაქ მე-9 ნომერს, აქ თუ სიტუაციაში აღმოჩნდა, აი საჯარიმო შეაწოდებაც ფაქტობრივად შეუძლებელი იყო, შემდეგ მოუწია უკან დახევა და ამ უკან დახევის დროს აუტი ალბათ იდეალური გამოსავალი იყო. ეს დაგდება არ იყო ზუსტი, შემდეგ უბილავა მითამაშა კარგად, ჭკვიანურად, ფირანაშვილი, მუსელიანი და ეუფლა ბურთს, ფინანშულს გაცემა არ იყო ზუსტი, შემდეგ პაუში ჩამოყვა მას კარგად, დაუბლოკა ეს პასი, ჩაუჭრა და იქნება აუტი, რომელსაც ამჯერად უკვე გაგრა შეასრულებს. შეხოდრის 23-ე წუთი იწურება და გაგრელები არიან საკუთარ ნახევარზე ბურთით. შონგაზე გადაცემა, თუმცა არ არის ზუსტი, ფირანაშულმა მიიღო ბურთი მკერდით, გადაცემა ხაიბულაევზე,
Haibloas titkos unda shemetsva shekavis martuleba, tumsa manamde misi naunde tamashtis arqobs Museliani da ძალიან საჭირო ჯარიმა დაინიშნა სამტრედიოსთვის, ვინაიდან სხვა შემთხვევაში შეიძლებოდა საფეხბურთო კონჩეტევა წარმოწყებულიყო მათ კართან. აქ კი ბოჭორიშვილი აბულაძე ათამაშებენ კვლავ ბურთს საკუთარ ნახევარზე. ბოჭორიშვილს გაეხსნა ფინანშვილი, თუმცა ისევ შეიცვალა შეტევის მიმართულება. პავიშიჩი ნაჭყებია, სენჩია შემოწეული მეჩვიდე ნომერი, კარგად ითამაშა, შეცვალა შეტევის მიმართულება, უბილავა ფირანაშვილი. ნახეთ თუ როგორ მოძრაობს სამტრედიელთან ნახევარდაცვა. ფირანაშვილი საკმაოდ უკან არის ჩამოცული და აქედან ცდილობს შეტევის დამოწყებას. თავისხრივ ბევრს მოძრაობს ვანის ცენტრი, მერონომრი პაუშიჩი და ხაიბულაევი და ეძებენ თავისუფალ სივრცეებს მეტოქის ზურგს უკან. აქ ვნახოთ ისევ ბოჭორიშვილი. Ubilavat საკმაოდ წინ არის საცული მარცხენა ფლანგზე. Აქ ახვლედიანი ნაჭყებია ცდილობენ შეტევის განხორციელებას და ძალიან კარგად აკეთებენ ამ ყველაფერს. პასი მიშოუზე, რომელმაც მიიღო ბურთი, ისევ ნაჭყებია. ინარჩუნეს ბურთი მეჩვიდმეტე ნომერი და აქ რა ჯარიმა, როგორც ჩანს, მიშოუის წინააღმდეგ იღვევა თამაშის წესი და ძალიან საერთო სტანდარტი, რომელიც აქვთ სამტრედიელებს ამჯერად გაგრას არის მიმართულებით. აი მომენტი განმეორებით, მიშოუმა მიიღო ბურთი, პასი თითქოს აკეთებული ჰქონდა. არ ვიცი რამდენად იყო კონტაქტი კვაპოვას და მაგა კიკი მოარტყა, მოარტყა როგორც ჩანს ფეხი მიშოუს და ამის შემდგომ დაინიშნა სწორედ ეს ჯარიმა. იქ ნაჭყებია, მიიღო ბურთი, თითქოს გრძელდებოდა სამტრედიელთან შეტევა, თუმცა შეყოვნდა ერთ მომენტში და სწორედ ეს შეყოვნება გახდა საფუძველი ავაზაშვილისთვის დაინიშნა ეს ჯარიმა, რომელსაც ფირანაშვილი შეასრულებს დიდი ალბათობით, მიუხედავად იმის, რომ ნაჭყებიაც ახლო ბურთთან, პროაქტიურად ემზადება ფირანაშვილი. ახვლედიანის პოზიცია ძალიან საინტერესო, როგორც ჩანს ბურთზე ეფარება აქ ჰედიაშვილს, როგორც ჩამოშორდა ამჯერად ახვლედიანი ფირანაშვილის გამორბენი დარტყმა და ძალიან არაზუსტი აღმოჩნდა ეს დარტყმული. ნუ გასაგებია მისი ჩანაფიქრი, უნდოდა რომ კედელზე გადაეტარებინა ბურთი და კარის მართულებით გაეშვა, თუმცა ამ შემთხვევაში ტექნიკურად ამის შესრულება არ გამოუვიდა მეოქს ნომერს. კიდევ ერთხელ ნახოთ განმეორებით მომენტი, საკმაოდ ძლიერი და არაზუსტი იყო მისი დარტყმული. ბედიაშვილი, რომელიც განაახლებს დღევანდელ შეხვედრას 26-ე წუთზე ჩვენი შეხვედრის, ძლიერი დარტყმა წინ, შედარებით უფრო მარცხენა ფლანგზე, ნემსაძეს მისამართით. ნემსაძე მიიღო რთულ სიტუაციაში, ახერხებს ბურთის დამუშავებას, თუმცა ეს პასი არ იყო იდეალური, მაგრამ კოზლენკომ იბრძოლა ბოლომდე. შემდეგ ისევ სამტრედიელები თამაშობენ კარგად, ნაჭრებია მარჯვენა ფლანგზე, ჩააწოდა მიშოვის დარტყმა და ცდება ბურთი კარს, თუმცა კიდევ ერთი კარგი შეტევა სამტრედიელთა აქტივში. ესეც აუცილებლად ნახოთ განმეორებით. მიშოვი აქტიური თავდამსხმელია, რომელიც პირველ ბურთზეც ხშირად იბრძვის, ანაწილებს შეტევებს და ის საჯარიმოში საკმაოდ სახიფათო ყოფილა. აქ კარგად შეარჩია პოზიცია და პაპავასთან მეორე სართულზე ორთაბრძოლის მოგება არ არის მარტივი ამბავი. ამას რა თქმა უნდა შეიძლება კარგი პოზიციის შერჩევა, რაც იდეალურად გამოუვიდა აქ მეთხუთმეტე ნომერს, თუმცა რთულ სიტუაციაში იყო, როდესაც ბურთი კარის მართულებით გადაგზავნა და ეს გახდა სავარაუდოდ მიზეზი მისი ამ არაზუსტი დარტყმისა. საბოლოო ჯამში კიდევ ერთხელ უნდა შევაქოთ კაბირგომსკის გუნდი ამ კარგი ორგანიზებული შეტევისთვის, რომელიც შექმნა მარჯვენა ფლანგიდან. სწორედ ისევ ნაჭრებია იყო მარჯვენა ფლანგზე ამ შემთხვევაში, თუმცა ისე გადაცემ ამჯერად არ იყო ზუსტი და გაგრელების ცდელობა წამოიწყო ახალი შეტევა. სულთანიშვილი გუნდის კაპიტანი, რომელიც პოზიციით გახლავთ საყრდენი ნახევარმცველი, თუმცა დღეს მწვრთნელის გადაწყვეტილებით ის თამაშობს ცენტრალური მცველის პოზიციაზე სამცველიან ტაქტიკაში. ნუ სულთანიშვილის პლუსიც გახლავთ პირველი გადაცემა და ზუსტი პასი, რომელსაც ამ შემთხვევაში არ გამოუვიდა მეორე ნომერს, მაგრამ ის ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია, როდესაც მოდისენტში მოქმედებს, ეს გახლავთ. ამ შემთხვევაში ის ცდილობს დაცვიდან ამ ყველაფრის გაკეთებას. კოზლენკოს მოხვდა ბურთი, ითხოვენ ხელით თამაშს. რთულია ახლა ამ რეკურსით იმის განსაჯა იყო თუ არა ხელით თამაში. კოზლენკო ჯერჯერობით დუმს და ელოდება მსაჯის გადაწყვეტილებას ჩვენ ძავაზაშვილის სასტოს ველოდებით. მედიკოსების ჩარევა სითხოს აქ ნემსაძე, როგორც ჩანს ცვლილებაც იქნება. მამასაშვილია აქ არ იყო, როგორც ჩანს სხეული არ გაუზრდია როგორ კოზლენკოს ხელს, ან ხშირად ასე აფასებენ ხოლმე საჯები ეპიზოდს. ტანზე ქონდა მიდებული მე-14 ნომერის ხელი და
აქედან გამოდერ ნაკლებად სავარაუდოა თხოში დაინიშნოს 11-იანი მამაცაშვილი რომელიც საბურთაოდან გადმობარგდა გაგრაში ამ პაუზის დროს სწორედ ის შეცვლის ნემსაძეს კარგი ახალგაზრდა მარცხენა მცველი რომელსაც ძალიან კარგი დარტყმა აქვს ძლიერი დარტყმა ასევე შესანიშნავად დადაკეთებს საჯარიმოში გადაცემებს მაღალ გადაცემებს ასე რომ მისი პოზიციიდან გამომდინარე ამ ტაქტიკაში კომფორტულად დაგრძნობდეს თავს შეტევაში უყარს 13-13 ნომერს ხშირად ჩართვა და ნემსაძეს ამ ტრამვის შემდეგ ის ჩაერთვა დღევანდელ შეხვედრაში დიდად გაგრეს სათამაშო ტაქტიკაში და სტილში არაფერი არ შეიცვლება სტილით ორი იდენტური ფეხბურთელი ყავდა გაგრეს და ერთი შეცვალა მეორე სწორედ მამაცაშვილმა დაიკავა ნემსაძის ადგილი. აქ კი ისევ სამტრედიელები მეტოქვს ნახევარზე ნაჭებია ჯორჯობიტი ინარჩუნებს ბურთს თუ სიტუაციაში, მაგრამ გამოძრა. სამტრედია ხაიბლოვის ადგილაცემ არ არის ზუსტი და მამაცაშვილი კარგად ჩაერთო შეხვედრაში, კარგად წამოიღო ბურთიც, შემდგომ არ მოეშვა მას ხაიბულაევი. ბრავო, უნდა შევაქოთ სამტრედიელთა მეცხრე ნომერი, რომელმაც კარგად ითამაშა ართმეოზე, შემდეგ შეტევაც წამოიწყო. ეს გადაცემა არ არის ზუსტი, თუმცა იქვია უბილავა მიშოვი იბრძვის ბურთისთვის, მოიგო მეორე საფრთხეზე უთავზობა, მაგრამ იქ პაპავა ასრულებს თავის მოვალეობებს იდეალურად, ბურთი ამოიტანა მეტოქის ნახევარზე, თუმცა აქ უმრავლესობაში იყო სამტრედია და სწრაფად დაიბრუნა ბურთი იმერულმა გუნდმა ავიშიჩი. მის გადაცემა მარცხნივ, ოჭორიშვილი, არჩქაროვ ჯერ 21 ნომერი, იქვე ცდილობს გააგოროს ბურთი და წამოიწყოს მისი გუნდის მორიგი. შეტევა ზოგადად ქართული სპორტის გულშემატკივრისთვის დღეს საკმაოდ მნიშვნელოვანი დღეა, ვინაიდან ჩვენი ეროვნული რაგბის მორაგბეთა ნაკრები მსოფლიოს ჩემპიონატზე მეორე შეხვედრას მართავს პორტუგალიის ნაკრების წინააღმდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრაა და ის პარალელურად დაიწყო ახლა ჩვენი მატჩის პარალელურად. არის მეორე წუთი და დაუწინაურდით ამ შეხვედრაში. ბრავო ქართულ მორაგბეებს, რომელმაც შეხვედრის სტარტზე მოახერხეს უკვე დაწინაურება. წარმატებული სურვოთ ბორჯგალოსნებს. აქ კი მანამდე გაგრელები არიან ძალიან საღებათო შეტევაში. ლომთაძია უკვე საჯარიმოში, ერთი გადაცემაა საჭირო. ეს გადაცემა გაკეთა, თუმცა არა იქ სადაც საჭირო იყო. შონგას სუსხო მიმართულებით გაიხსნა და შემდეგ ლომთაძის ეს გადაცემა არ იყო ზუსტი. აქ კაკაშვილი იყო მინდორზე, თუმცა გაგრელებმა არ გააჩერეს ამ მიზეზის გამო თამაში და ორგული სამტრედიას აგრძელებს შეტევას. ნაჭყებია უკვე საჯარიმოშია და არტყა და ბედიაშვილი ოჩახუნდა შევაქოთ, სწორად ქონდა პოზიცია შერჩეული, ფარავდა ახლო კუთხეს და მოახერხა ბურთის ხელებში დაფიქსირება. იმ მომენტი განმეორებით ნაჭრებიას ერთიც რომ მოძრაობა გაითავისუფლა თავი და დაარტყა ძლიერად იმის იმედად, რომ ვერ მოახერხებდა ბედიაშვილი კუთხის ჩაკეტვას, თუმცა ეს ყველაფერი იდეალურად გააკეთა გაგრებთა მე-12 ნომერმა. სულთანიშვილი ამასობაში საკუთარ ნახევარზე პაპავა. პაპავას კარიერას თუ გადავხედო ცაწყის მისი კარიერის, ისიც ცენტრალურ ნახევარმცველის საყრდენის პოზიციაზე იწყებდა თამაშს. შემდეგ იყო უნივერსალია უფრო მეტად პაპავა, მარჯვენა მცველზეც გვინახავს სხვადასხვა გუნდში, ეროვნულ ნაკრებშიც სხვადასხვა პოზიციაზე. შემდეგ იყო გორის დილა, სადაც ხშირად თამაშობდა ასევე ცენტრალურ მცველის პოზიციაზე. აქ ერთი გადაცემა საჭირო საჯარიმოში გაკეთდა, თუმცა ბრავო ბოჭორიშვილს თითქოს დააგვიანა გაგრელთა მარჯვენა მცველმა პასის გაკეთება. აქ კი ისკენ მიუთითებს ავაზაშვილი, როგორც ჩანს ფირანაშვილს დამახსოვრებული ჯარიმა გაუხსენა და მისცა კიდეც ყუთული ყვითელი ბარათი. აი აქ ამ ეპიზოდში შედარებით უფრო აქტიურად თუ ვითამაშებდა 39 ნომერი, ალბათ ეს გადაცემაც გავიდოდა, დააგვიანა და აქედან გამომდინარე ბოჭორიშვილმა მოახერხა უკანდროულად ჩამოსვლა. ამის ზუნა შევაქოთ 21 ნომერი და იქნება ხოლმე კუთხური, რომელსაც მოაზრდის გაგრა შეხვედრის 33 წუთზე და ამას ამჯერად უკვე მამაცაშვილი გააკეთებს ნემსაძის გასვლის შემდგომ. გადაიპარა ბოლომდე მის საქმეები 33 ნომერი, რომ კარგი ჩაწოდება ძლიერი, ძალიან სახიფათო. იქნება კიდევ ერთი კუთხური, ვინაიდან მიშოვმა ითამაშა ბურთზე შონგასთან ერთად ბრძოლაში და სწორედ მისი თავიდან დატოვა ბურთმა მოვლენის ფარგლები, ასე რომ 33 წუთზე კიდევ ერთი კუთხური გვექნება სამტრედიას გარდა. ლომთაძე იხსნება კარგად მამაცაშვილს, თუმცა მამაცაშვილის ჩაწოდება საჯარიმოში, ხარატიშვილი გამოდის კარიდან და ბრავო ხარატიშვილს, რომელმაც თუ სიტუაციაში მოახერხა ბურთის ხელებში დაფიქსირება. იქ გააკეთა გადაცემა საბაფირანაშვილზე, რომელიც მარცხენა ფლანგზე იხედება, აკეთებს ამპას, თუმცა არ არის ზუსტი. ახვლედიანი კარგად იხსნებოდა, სწრაფია ძალიან, მეათე ნომერი და მისი ამ ქოზირის გამოყენება უნდოდა მეექვსე ნომერს, თუმცა კიდევ ერთი ტექნიკური წუნი ეს პასი არ აღმოჩნდა ზუსტი.
ისევ სამტრედიელები არიან პრესინგზე და ისევ გაგრილები ფლობენ გულს საკუთარ ნახევარს. შონია კარგად ამოვიდა იქ გაათამაშა ბურთი სულთანიშვილთან. მერვე ნომერი გადაცემა მარჩუნივ კლაუდინეი. Sultanishvili, Shonga, Inarchuna Sultanishvili, Ormocenomeri, Sultanishvili, bravo, bravo, Gagras, Mais Moharha, Purtishena Chuneva, Kakashvili, Shonga, Zekariga, Decima, Melk, Argi, Gadhama, Sheba, Tumsa, Bomo, Meci, Shonga, Mulvar, Moharha, Purtishin, Zareba, Ak, Pressingi, Romelicem, Tauza, Gagram, da, Am Pressing, Smova, Auti, Romosa, Sandra Diamant, Sakotana, Hevorzeda, Sakmo, Tsaromat, Gilubitia, Gagram, Sandra Diota. Ახევარზე და აქედან გამომდინარე სტრაფათუ დაიბრუნეს ბურთი კაკაშვილი მონის ცენტრში მეექვსე ნომერი მარცხნ გადაცემა მამაცაშვილზე მის ძლიერ დარტყმაზე ვისაუბრეთ ამ შემთხვევაში ურტყავს ძლიერად თუმცა არაზუსტად ხარატიშვილი უკმაყოფილოა საკუთარი თანაგუნდელებით რადგან მისცეს მამაცაშვილს დარტყმის საშუალება საკმაოდ შორიდან საკმაოდ ძლიერად ძლიერ დარტყმა აქვს 33 ნომერს 3 იმედი ქონდა თუმცა სიძლიერეზე ფიქრის დროს სიზუსტეზე ფიქრი დააკლდა 33 ნომერს და ეს დარტყმული 10 და სანდრე დელთა კარს დიდი მანძილით აქ კი ისევ მცველები ბურთით ბოჭორიშვილი დაიძრა თუმცა შეაყვანა შეტევა იქვე ფირანაშვილს გადააწოდა ლაო ბოჭორიშვილი ფირანაშვილი შეცვლის აქ უკვე შეტევის მართულება სასაც მოიქცა აბულაძე გაშვებული გოლის შემდეგ სამტრედიის შეტევები შედარებით უფრო ორგანიზებული გახდა. აღარ ჩქარობენ. ბევრი გადაცემა მონის ცენტრში და ბურთს უფრო მეტად უფრთხილდებიან. ეს ანგარის გათანაბრებამდე რომ მოეხერხებინა კაპიკონსკის გუნდს უკეთესი იქნებოდა, რადგან ამ შემთხვევაში ალბათ უფრო დიდი შანსი იქნებოდა ანგარიშის შენარჩუნების, თუმცა ეს რთულია, როგორც წესი. Procesul გუნდი strafat გიტევს, ავსებს სივრცეებს. Ბურთის შენარჩუნება საკმაოდ რთულია. Ბრაუ აქ ნაჭრებია, ერთბაშად რამდენიმე ფეხბურთელი გაიარა, შემდეგ პასიც გააკეთა ზუსტი ახვლედიანი მარცხენა ფლანგზე. მეათე ნომერი შევიდა საჯარიმოში, ერთი გადაცემა ასაჭირო ჩააწოდა, თუმცა ეს პასი არ იყო ზუსტი ახვლედიანი, მაინც ახერხებს ამ ბურთის შენარჩუნებას. Ერთი გადაცემა საჭირო ასევე საჯარიმოში, თუმცა არა იქვე გაათამაშა პაუშიშზე. Ახლა გააკეთა ხაიბულაევზე ეს პასი, ფირანაშვილი, კარგი ჩანაფიქრი პაუშიში და აქ ხომ არა ეს თეთრიანი და ინიშნება ინიშნება 11-ი. ამჯერად უკვე კოზლენკოა, როგორც თამაშის წესი. თუ ხელის ეპიზოდში გადარჩა მე-14 ნომერი, ამ შემთხვევაში უკვე დარღვევა აშკარად შენიშნა ავაზაშვილმა და ვიდეო რეფერის ჩარევის გარეშე ნიშნავს 11-იანს და ვნახოთ უკვე ამ გადაწყვეტილების შეცვლაში თუ ჩაერევა ვიდეო რეფერი. თამაში გარემ მდგომარეობა ხომ არ არის და ამ რაკურსით გადაჭითქმა იმის იყო თუ არა კონტაქტი, ის რთულია. Pauzici, rog, burde, pirueli, es, pactia. Deci, am de Kozlenko spehi, teba, mas. Teba, tu, teba, nu, ce-a nier tu, episod, am și-mi trebuie și-ți da. A fost așa, uli, eu, deba, video, referiți, gata, ce-a nier. Oriwe, tehnic, din episod, așa cum tot uli, oda, asta, a avut pro, natal, dar izgasa, gebi tu, ratomari, sagiro, video, referi, zogat, tu, cum spurci, da, asta, tu, mișo, așa, ca drepsi. Ნაიდან ცნებიურ რაღაც წყდება თამაშ შეხვედრაში ვინი მიუახლოვდება თელავს თელავს რომელსაც 24 გუა აქვს და მეშვიდე პოზიციაზეა სანდრენიაც და გაგერაც პლეიაუტის ზონაში არიან და მათთვის ამ მდგომარეობიდან თავის დასაცურნად უმნიშვნელოვანესია დღევანდელ შეხვედრაში სამი ქულის მოპოვება სანდრენია თამაშიც თუ გავითვალისწინებთ შეხვედრის სტარტზე ამასთან უფრო ახლოს იყო და კარგადაც უტევდა, შემდეგ იყო გაგრას ძალიან კარგი ეპიზოდი, როდესაც გადავიდნენ შეტევაში და მოახერხეს კიდე სანგარიშის გათანარბა 11-იანით და ახლა როდესაც სამტრედიამ ჩაიგდო ბურთი ისევ ხელთ და მოუმატა შეტევებს იაქტიურეს საჯარიმოში და პაუშის წინააღმდეგ ავაზაშვილის აზრით დაიღო თამაშის წესი და ახლა უკვე ვიდეო რეფერი ეხმარება მას გადაწყვეტილების სიზუსტის დასადგენად. ეს პაუზა საკმაოდ გაიწელა და გვექნება კომპენსირებული დრო საკმაო რაოდენობით პირველ ნახევარში. ინიშნება 11-იანი, როგორც წესი არანაირი ჩარევა არ არის საჭირო. იქ კონტაქტი აღმოაჩინეს პაუშიცსა და კოზნენკო შორის ვიდეო რეფერის ოთახში და ეს საკმარისია იმისთვის, რომ
აბულაძეს მიეცეს შანსი შეხვედრაში ანგარიშის კიდევ ერთი გახსნის. მეოთხე ნომერი ასრულებს 11 მეტრიანს. ფედიაშვილი მის წინააღმდეგ. ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდია ესეც თავად შეხვედრაში, ლომთაძის ეპიზოდის მსგავსად, ლომთაძემ კი იდეურად შეასრულა ის 11 მეტრიანი. ნახოთ, მეოთხე ნომერი ემზადება უკვე. Თავადაშვილმაც მისცა ნიშანი, გამორბენი, დარტყმა და მანაც ლომთაძის მსგავსად იდეალურად შეასრულა ეს 11 მეტრიანი. 2-1 სამტრედია კვლავ წინ გადის და ეს გოლი რა თქმა უნდა გულშემატკივართან აღნიშნა მეოთხე ნომერმა ძალიან ემოციურად და ეს ემოციები არის გამოწვეული იმით, რომ აბულაძე მოახერხა უმნიშვნელოვანეს შეხვედრაში გოლის გატანა და დააწინაურა საკუთარი გუნდი. კვლავ ეს კი ხარატიშვილი თქვენს ეკრანებზე და ეს ბედიაშვილი, რომელმაც ვერ მოახერხა საკუთარი გუნდის გადარჩენა, რომელიც ძალიან რთული იქნებოდა აბულაძის ძალიან კარგი 11 მეტრიანის გამო. მანაც ლომთაძის მსგავსად შეასრულა მაღალ კუთხეში, ბედიაშვილმა აქაც ხარატიშვილის მსგავსად გამოიცნო კუთხე, თუმცა შესრულება იმდენად კარგი იყო, რომ რთულია მეკარე დავადანაშაულოთ ამ შემთხვევაში გაშვებული გოლის გამო. აბულაძემ კი ეს ემოციები, რომელიც გულშემატკივართან გამოხატა, სწრაფად უნდა დააშოშმინოს, დააცხროს და დაცვის ცენტრში ყურადღებით, კონცენტრაციით უნდა გააგრძელოს თამაში, ვინაიდან ახლა უკვე გაგრა კვლავ გააქტიურდება, მოუმატებს შეტევებს, მოვლენის ცენტრში აქტიურ თამაშ და ეს ტაიმი სამტრედია იმისთვის, რომ გავიდეს კომფორტულ უპირატესობით მეორე ნახევრის შესვენებაზე. გორმე უნდა მიიყვანოს ამ ანგარიშით ბოლომდე, ასე რომ სამტრედიელებს ახლა მნიშვნელოვანი დავალებები ექნებათ დაცვაში. აქ შონგაზე კარი გადაცემა, აქტიურობს მეორე მოცვე ნომერი, ხარატიშვილი გამოდის კარიდან და როგორც ჩანს გაგრძელდა ლიგონი, არ გვაქვს თამაშის წესს, აქ შეიძლება საერთოდ ბარათიც კი ვიხილოთ. გასაგებია ხარატიშვილს ერთგვარი კედელი ამოუშენეს საკუთარ მოცველებმა იმისთვის, რომ ბურთზე ეთამაშა, მაგრამ შონგა მაინც მოახერხა აქ, როგორც ჩანს აქ ხელზე არის კონტაქტი და ცერტ არ იყო გამორიცხული ბარათიც კი გვენახა ამ შემთხვევაში, ვინაიდან მეკარეზე ესეც თავდასხმა ხშირად ისჯება ხოლმე ბარათით, კი აშკარად დააბიჯა ხელზე მეორე მოცვე ნომერმა. ხარატიშვილი კარგად გრძნობს თავს, 51 წუთით დაიწყო ამასობაში, თუმცა ეს არაფერს ანიშნოს, როგორც მინიმუმ 4 წუთი უნდა დაემატოს პირველ ნახევარს. ორჯერ ჩაერია ვიდეო რეფერი დღევანდელ შეხვედრაში. კოზლენკო აქ თითქოს უთმობდა გურს ბედიაშვილს, თუმცა აქტიურად თამაშობდა მიშოვი და კოზლენკოს მაინც მოუწია ძლიერად ბურთის წინ გაშვება. ახვლედიანი ნაჭყებია, კარგია იქ მუსელიანი, მამაცაშვილი თამაშობს ბურთზე, ტექნიკურად 33 ნომერი ჩამოითოვა ახვლედიანი და მის წინააღმდეგ დაარღვია კიდეც თამაშის წესი საპირველთან მარჯვენა მცველმა. ვერ აყვა მამაცაშვილის მოძრაობაზე, რომელმაც საკმაოდ ტექნიკურად ითამაშა ეპიზოდის სტარტზე. კოზლენკო კაკაშვილი გაეხსნა მას და იწყება გაგრეთა მორიგი შეტევა. გძელი გადაცემით აპირებდა ამ სამოწყებას კაკაშვილი, რაზეც ხაიბულავი აღუდგა წინ და სამტრედიელთა ის პრესინგით შედეგიანი აღმოჩნდა, გაგრეს უჭირს დაცვიდან შეტევაში ამოსვლა. სულთანიშვილი მოაწოდა აუტი გაგრამ და საკუთარ ნახევარზე ფლობს ბურთს. ისევ გრძელი გადაცემა ამჯერად მუსელიანის მისამართით, მუსელიანი მეითამაშა ბურთზე, შემდეგ ლომთაძე, შონგა მეორე მოცვე ნომერი, საჯარი მოშია უკვე, თუმცა სამტრედიელთა საყრდენი ნახევარმცველი სავაფირანაშვილი იყო ამ შემთხვევაში ძალიან კარგი, რომელმაც აართო ბურთი და შემდგომ არ იჩქარა იქვე გაათამაშა საკუთარ თანაგუნდელებთან და ამის შემდეგ იყო ძლიერი მოგერიება წინ, იმის შემდეგაც გაგრა კვლავ აგრძელებს შეტევაზე ფიქრს. შონია პაპოვა აღმოჩინა უკან და უკან მოუწია პასის გაკეთება. აქ სულთანიშვილი გადავიდა უკვე მეტოქის ნახევარზე, მისი პასი წინ აუდინის მისამართით, მისი ჩაწოდება ფირანაშვილი. ლომთაძე ისევ პრესინგს მიმართავს და შედეგიანია მეჩვენე ნომრის ეს ქმედება. კარგად ინარჩუნებს ბურთს, შევიდა საჯარიმოში, შონგაზე გადაცემა, კედლის გათამაშება უნდოდა აქ ლეგიონერს, რომელიც საბოლოო ჯამში არ გამოუვიდა. ხარატიშვილმა კი ძლიერად მოიგერია ბურთი წინ. სამტრედია ამჯერად უკვე დაცვიდან აგრძელებს თამაშს, ესეც ლოგიკურია, როგორც პირველი გოლის შემთხვევაში. გაგრა ისევ აქტიურად გადადის შეტევაში და სამტრედიელებს ისევ დარჩენიათ, რომ უკან დაიხიონ და მთავარი აქცენტი გადაიტანონ კარის შენახვაზე და უსაფრთხოებაზე. აქ კი ჯერჯერობით ამ ყველაფერს მეორე გატანილი გოლის შემდეგ ახერხებენ. ნახოთ ტაიმის ბოლოს
როგორი შედეგი გვექნება აქ სულთანიშვილის გადაცემა მარჯვნივ სრულ მოძრაობა თუმცა ახლადიანი იყო კარგი ფეხებში ჩაუვარდა გაგრეთა ლეგიონერს და იქნება კუთხური რომელსაც სავარაუდოდ კვლავ მამაცაშვილი მოაწვდის ასეც არის მამაცაშვილი დაიძრა ახლადიანია თქვენს ეკრანებზე პირველი გატანილი გოლის ავტორი რომელმაც კარგად ითამაშა სწორად აყვა სამტრედიოთა შეტევას არ შევიდა თამაშგარემ მდგომარეობაში თავისუფლად თავისმა თანაგუნდებმა არ დაუგვიანა გადაცემა აქ აქტიურობა მეტოქის საჯარიმოში და კიდევ ერთი კუთხური იქნება შონია მიაქტიურა შემდეგ ახლადიანს მოხვდა ბურთი ზურგში თუ სწორად შევნიშნე და იქნება კიდევ ერთი კუთხური ამჯერად თქო საპირისპირო ფლანგიდან და კვლავ მამაცაშვილი გააკეთებს ამ ყველაფერს თუ წინა შემთხვევაში კარის მიმართულებით დატრიალდა ბურთი ახლა სავარაუდოდ საჯარიმოს სიღრმეში გაუშვეს გურც მარცხენა ფეხით 33 ნომერი ასეც არის ჩააწოდა კარგი ჩაწოდება თუმცა ბოჭორიშვილი იყო თავისუფლად ძალიან კარგი აქ კი რომთაძე არ როგორ თამაშის ეს ხაებულოვის წინააღმდეგ ესეც ერთგვარი ტაქტიკური ჯარიმა იმის საწინააღმდეგოდ რომ სამტრედიას არ წამოეწყო სწრაფი კონჩეტევა და სწრაფ კონჩეტევაზე როგორ გადადის სამტრედია ეს ვიცით კარგად ვინაიდან ძალიან კარგი სწრაფი ტექნიკური ფლანგელები ყავს ნაჭყებიას და ახლედიანის სახით იმერულ გუნდს ეს გორიძელთან შეხვედრაში ნახეთ სტრაფი კონჩეტევები როგორ გამოსდის ამ გუნდს ახლედიანის გოლს გულისხმობ სწორედ იმ გოლს რომელიც ბევრი უცხოური გამოცემის ყურადღების ქვეშაც მოექცა ახლედიანის იმ საინტერესო ჟესტის გამო აქ მიშოვმა ითამაშა ბურთზე თუმცა ვერ შეუნარჩუნა საკუთარ გუნდს შემდეგ გაატარეს გაგრელებმა და იქნება დარტყმა კარიდან ბედიაშვილი განაახლებს შეხვედრას 45 წუთი იწურება ამასობაში და სუმალე ვნახავთ რამდენია კომპენსირებული პირველ ნახევარზე აქ კოზნენკოს ძლიერი გააცემა წინ გაგრელები ხშირად მიმართავენ ამ ყველაფერს აქ მომთაძემ ძალიან კარგად ითამაშა ერთი პასია საჭირო მეჩვენე ნომერის საჯარიმოში უკვე დარტყმა და როგორ ვერ მოახერხა აქ შეხვედრაში ანგარიშის გათანავრება ლომთაძემ დუბლი შანსი ჰქონდა მე-17 ნომერს მომენტი აუცილებლობი ხილოთ განმეორებით ჩვენ საუბრობთ რომ გზელი გადაცემით ამოდის გაგრა შეტევებში და ხშირია ასეთ შემთხვევაში შეცდომები მაგრამ აქ ძალიან კარგად გაათამაშა ბურთი შონგა ლომთაძის დუეტმა აქ კი ალბათ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი ამ მომენტის გაფუჭების განხავთ ის რომ არ არის იდეალური სათამაშო ფეხი მარჯვენა ფეხი ლომთაძისთვის ის უფრო მარცხენა ფეხით არის სახიფათო და ღიბათის შემცველი ამ შემთხვევაში ჩანაფიქრი გასაგებია ხარატიშვილისთვის ბურთის თავზე გადაგდება ცდილობდა მე-17 ნომერი რაც არ გამოუვიდა ტექნიკურად ამ ყველაფრის შესრულება აქ კი 4 წუთია კომპენსირებული ჩვენს პირველ ნახევარზე რომლის პირველი წუთი უკვე იწურება და კვლავ გაგრელები არიან ბურთით სულთანიშვილი პაპავა კოზლენკო ეს ტრიო ათამაშებს ბურთს დაცვის ხაზში შემდეგ მამაცაშვილი იყო ეს მარცხენა ფლანგზე მუსელიანი შეცვალა მან შეტევის მიმართულება სულთანიშვილი მოძებნა იქვია კაკაშვილი მასზე გადაცემა პაპავა აი ესეთი ბევრი მოკლე გადაცემის შემდგომ გაგრა უკვე გძელ გადაცემებზე ფიქრობს ამ შემთხვევაშიც პაპავამ სწორედ ასე იმოქმედა მარჯვნივ გააკეთა გადაცემა შემდეგ იყო ჩაწოდება საჯარიმოში რომელსაც კარგად დახვნეს ამტრედიელები და ძლიერი გადაცემით გერიებენ ბურთს წინ ეს თამაში არ არის ზუსტი ხაიბულაევის დარჩა ბურთი მოედნის ცენტრში ინარჩუნეს მეცხრე ნომერი და მამაცაშვილი არ უგოს მის ნაოდეკ თამაშის ეს და აქ მოიგებს მშვენივრად წუთებს სამტრედია მეორე წუთი წურება დამატებული ჯერჯერობით არ ჩქარობს იმერული გუნდი ამ ჯარიმის გათამაშებას ახლა გათამაშდა აბულაძე ხაიბულაევი ახლედიანი იქვე ათამაშებენ ბურთს კარი გადაცემა პავიშიჩზე არ ჩქარობს მერვე ნომერი თუმცა დაიძრა მაინც წინ ნაჭრებია მარჯვნივ ინარჩუნეს უცხო ჩვენ ნომერი უკან გადაცემა ახლედიანზე ფირანაშვილი და იპოვეს მაინც თავისუფალი სივრცე იმერლებმა ბოჭორიშვილი ფირანაშვილი აი ასე არ არის ჩქარებენ ეს ლოგიკურია რომ ბურთის კონტროლში ეცდებიან დარჩენილი დროის გატარებას უბილავამ საერთოდ უკან ხარატიშვილზე გააკეთა პასი ფირანაშვილი მეორე ნახევარში უკვე სავარაუდოა ცვლილებებიც და ჩვენ ერთ ცვლილებას უკვე ვნახეთ პირველ ნახევარში ეს სავარაუდოდ არ არის რთული გამოცდები რომ იყო იძულებული ცვლილება იძულებით ცვლილება გულისხმობ მამაცაშვილის ჩართვას დღევანდელ შეხვედრაში ნემსაძის მაგივრად კაკუბავა ჩიხრაძე ჯანგიძე ხოსტაშვილი და შუბითიძე არიან ფეხბურთელები ვინც დარჩა ონიანს სადარიგოთა სკამზე ალბათ შეტევის გაძლიერებისთვის იგავური გამოს აკი ნახოთ ეს მომენტი
როგორჩანს ბურთმა დატოვა მოედის ფარგლები. სხვა შემთხვევაში ახლოს იყო სამტრედია საკუთარ კარში ბურთის ჩაჭრასთან, თუმცა ხარატიშვილი მაინც სკულატრებით იყო ამ ეპიზოდში. ბექაშუბიძე ალბათ ის ფეხბურთელი, რომელსაც შეუძლია შეტევის გაძლიერება. იგი აშკარად დატოვა ბურთმა მოედის ფარგლები. სხვა მხრივ ბონჭრიშვილს იმდენად სახიფათოდ მოეჭრა ბურთი ფეხიდან, ახლოს იყო საკუთარ კარში ბურთის ჩაჭრასთან. რაც შეეხება სამტრედიელთა სადარიგოთა სკამს, აქ დვალიშვილს, რევა ზინჯგიას, დათო კირკიტაძეს, ლევან ხმალაძეს, გივიოს ელიანს, მეტიუ ოლატუნს, ვანო ჩარგეიშვილს და მალხას ჩიტაიშვილს ხედავთ. სამტრედიელებს უფრო დიდი არჩევანი აქვთ, ესეც აშკარაა. შედევაში ვანო ჩარგეიშვილს და მალხას ჩიტაიშვილს გამოვარჩევთ, ორივე საკმაოდ ტექნიკური ახალგაზრდა ფეხბურთელია. ასევე საუბრობ ჩეტევის გაძლიერებაზე, რევა ჯინჯგია უცებად უნდა ვახსენოთ. აკი ნაჭყებიას ჩაწოდება ვნახოთ ახვლედენის მისამართით, რომელიც საბოლოოდ რჩება ბურთთან და ცდილობს ამ ბურთის შენარჩუნებას კომპენსირებული დროც ამოიწურა ამასობაში და სავარაუდოდ აცდის ავაზაშვილი ახლა ამ კუთხურის მოწოდებას სამტრედიელებს და ისინიც ცველებიც კი ჩადიან საჯარიმოში. გულისხმობ აბულაძე ბოჭორიშვილს, ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია მათთვის ამ ეპიზოდის შედეგებიდან დასრულება. აქ ნაჭყებიასთან გაათამაშა ახვლედიანმა, ნაჭყებია კარგა თამაშობს საჯარიმოშია, ურტყავს და 3-1 ხდება. ანგარიში გაგრამ ვერ მოახერხა ტაიმის ამ ანგარიში დასრულება და ამისთვის უნდა შევაქოთ აუცილებლად სამტრედია, რომელმაც იდეალურად გაათამაშა ეს სტანდარტი კომპენსირებული დროის ბოლო წუთზე და ბრავო ნაჭყებიას, რომელსაც იდეალური ტაიმი ჰქონდა. ასისთან ერთად გატანილი გოლი. ბრავო, ბრავო მეჩვიეზე ნომერს და ბრავო დიმიტარ კაპინკოვსკის, რომელმაც იდეალური პირველი ტაიმი შემოგთავაზა ძალიან მნიშვნელოვან შეხვედრაში მისი გუნდისთვის. ჩვენ შევისვენოთ თუ რამდენიმე წუთით 3-1 გავდივართ შესვენებაზე, რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით დროებით. ახალი Coca-Cola Zero. Ჯერუნდა გასინჯო.
გოლის ავტორი. Ახალი Coca-Cola Zero. Gerunda Gasinjo.
Ახალი Coca-Cola Zero. Gerunda Gasinjo. Camarjo, mă gândesc să mă bat kit de vertical, eros și mangi galdi să aibă stadion. Sam tredia, s-a dat Cristal Veteranul Ligis, odată mai cu se turișe hodra imartebă, s-a cumod s-a hipat, s-a interesat, da, s-a dat zabulișe hodra camodga, pilon na heuris ca tvoris ne-mi te scoală peria, pișa șiț, carga de kit heboda, uina, i-a dat netmanec, s-a trumnat să și mezobat un copil unde bubi de spide bune, mereu ad gazem copil, sam tredia, m-a spins la scagra, s-a pilon na heurișem de gamarscaps, sam i terț, Ucolieni se hodra gamo, pirul nahevori gamo uida, s-a îndredeam ki sajrtot mohe hada. Pirul nahevori bolos, bolo epizodi sajrtot, arbitri sa stoi nam de gol, garda sa hada, este nu șovani ubirate soba moipova, i cam de sa nam Gheorghe Vazashvili misem s nișan sa da i treba.
ჩვენი დღევანდელი დაპირისპირების მეორე ნახევარი გავიაროთ გუნდების შემადგენლობები და დავიწყოთ კვლავ სტუმრებით კარში ნომერი 12. გიორგი ბედიაშვილი იცავს გაგრას კარს, მარჯვნიდან თამაშობდა კლაუდინე, რომელიც ახლა უკვე დაცვის ცენტრში მოქმედებს, ვინაიდან კოზნენკო შეცვალა ვასილ ხოსიტაშვილმა, გუნდის კაპიტანმა, რომელიც სათერგოს გამიდან იწყებდა და სწორედ ახლა არის უკვე მინდორზე, ის მოაწვის ამ აუტს და მოიგო კიდეც კაპიტნის სამკლაური. ის იქნება მარჯვენა ფლანგზე ერეკლეს სულთანიშვილი მეორე ნომრით, გიორგი პაპავა მეოცე ნომრით და ჩვენს მეორე ქუხსენებული კლაუდინე იქნება მათთან ერთად დაცვის ცენტრში, ხო მარცხნიდან ითამაშებს მამაცაშვილი, რომელმაც პირველ ნახევარში ძვლების და გამო შეცვალა ანდრონემსაძე. ორი საყრდენი ნახევარმცველი კახაბერ კაკაშვილი მეექვსე ნომრით და მეშვიდე ნომრით თეიმურა შონია, მარჯვნიდან გიორგი ლომთაძე, ის ერთადერთი გატანილი გოლის ავტორი გახავთ, რომელმაც თავად მოიპოვა 11-იანი პირველ ნახევარში და შემდეგ გოლად გარდასახა. მარცხნიდან ითამაშებს სურა მუსელია მე-11 ნომრით და წინ ერთადერთი გამოკვეთილი ფორვარდი ჯასტინ შონგა მე-14 ნომრით. ასეთია გიორგი ონიანის გუნდის შემადგენლობა, რომელიც ახლა კუთხურს მოაწვის მეორე ნახევრის სტარტზე. რაც შეეხება სამტრედიას, მათ კარს იცავს 31 ნომრით ლუკა ხარატიშვილი. დაცვაში მოდეს კუთხური ნახოთ ჯერ ჩაწოდება საჯარიმოში, კლაუდინეის დარტყმა და უბილავამ მოახერხა, არა როგორც ჩვენს არ უთამაშია ბურთზე, პირველ ნახევარში ჩვენ ნახეთ, დესაც უბილავამ კარის ხაზიდან გამოიტანა ბურთი. ამ შემთხვევაში სახიფათო აღმოჩნდა მამოცაშვილის ეს ჩაწოდება კუთხურიდან. მომენტი კიდევ ერთხელ გამეორებით, ზუსტი იყო მის ეს გადაცემა და შემდეგ თაური დარტყმას არ იყო ცუდი, უბრალოდ საკმაოდ ჩორიდან ურტყავდა აგრეთა ლეგიონერი და ვერ გადაგზავნა ზუსტად ბურთი კარის მიმართულებით. სანდრელთა დაცვის ცენტრში მოქმედებს მეოთხე ნომრით მათი აბულაძე და 21 ნომრით გუნდის კაპიტანი ვახტანგ ბოჭორიშვილი, მარცხიდან დავით უბილავა მე-40 ნომრით, ხოლო მარჯვნიდან ილია ახვლედიანი მე-13 ნომრით. ორი საყრდენი ასევე სანდრელთა შემადგენლობაში, ტრაჰანია პავიშიჩი მერვე და საბა ფირანაშვილი მე-6 ნომრით. მარჯვნიდან იქნება თორნიკე ახვლედიანი, მარცხიდან ზვიად ნაჭრებია, თუმცა პირველ ნახევარში გამომაში ეს ფლანგები შეცვლილი იყო და ახლაც ასეა. მარცხიდან უტევს ახვლედიანი და მარჯვნიდან არის ძირითადად ზვიად ნაჭრებია მეჩვენდა, რომელიც იყო გამორჩეული მთელი პირველ ნახევარში გამომაში და ეს ყველაფერი შედეგში ასახა. ნაჭრებია ერთი საგოლი გადაცემა და ერთი გოლი პირველი ნახევრის შემდგომ. ასეთია მისი მონაკარი. 10 ნომრის პოზიციაზე თამაშობს აბდულა ხაიბულაევი მე-9 ნომრით, ხოლო წინ ერთ-ერთი გამოკვეთილი ფორვარდი ალექსანდრ მიშოვი. ასეთია დიმიტარ კაპინკოვსკის გუნდის შემადგენლობა. აქ ისევ სამტრედიელები არიან საკუთარ ნახევარზე, ბოჭორიშვილს გაუგორა იქვე ბურთი ხარატიშვილმა და ბოჭორიშვილის ძლიერი დარტყმა. წინ სულთანიშვილი თამაშობს ბურთზე, იქვეა კაკაშვილი, რომელიც ხოსიტაშვილის მისამართ აკეთებს გადაცემას და ცდილობს გაგრა ამოვიდეს დაცვიდან. შეტევაში შონია, მის წინააღმდეგ კი ფირანაშვილი არ ღვევს თამაშს. ეს ფირანაშვილი, რომელსაც აქვს ბარათი და უნდა იყოს ფრთხილად მატჩის მიმდინარეობისას. ჩვენი შეხვედრის პარალელურად კიდევ ერთი შეხვედრა იმართება შუქურასა და ქუთაისის ტორპედო შორის და ჯერჯერობით იმ შეხვედრაში ანგარიში არ გახსნილა. 0-0 ანგარიში ზეს თამაში დავით აბაშიძის სახელობის სტადიონზე. მამაცაშვილის ჩაწოდება ამასობაში, შონიას დარტყმა და ხარატიშვილმა როგორ მოახერხა ბურთის მოგერიება. ბრავო, ბრავო სამტრედიელთა მეკარეს, ურთულესი ბურთი მოიგერია და ეს ბურთი რომ აუცილებლად ტურის ერთ-ერთი გამორჩეული მოგერიება იქნება. ამაში დარწმუნებული ვარ და შეიძლება საერთოდ სეზონის ერთ-ერთი გამორჩეული ეპიზოდიც კი ვიხილეთ. ახლა შონიას ძლიერესი დარტყმული ძალიან ახლო მანძილიდან და ხარატიშვილმა გამოავლინა იდეალური რეაქცია. ბრავო ახალგაზრდა მეკარეს, რომელიც ბათუმის დინამოდან შეუერთდა სამტრედიას და გადაარჩინა ეპიზოდში. შემდეგ კი დამატებაზე შონია უფრო ძლიერად ურტყავდა, უბრალოდ ამ შემთხვევაში სიზუსტე დააყდა. იმ შემთხვევაში თუ ზუსტი იქნებოდა დარტყმა, ხარატიშვილს ძალიან გაუჭირდებოდა ამ ბურთზე თამაში, ვინაიდან ის უკვე გაზონზე იყო და რეაქცია აქედან გამომდინარე ძალიან რთული იქნებოდა. კარგი ეპიზოდი ვნახეთ, გაგრა ახლოს იყო ანგარიში სხვაობის შემცირებასთან და თეიმურა შონია აკეთებდა ამას. შონია, რომელზეც პირველ ნახევარში თქვით, რომ ძალიან კარგად იხსნება საჯარიმოში, ხშირია მისი ჩარბენები და შედეგიანობითაც გამოირჩევა მე-7 ნომერი. აქაც ძალიან ახლოს იყო გატანილი გოლთან, აქ კი მუსელიანის თაური და ეს უკვე არაზუსტია. აშკარად გაგრა უფრო აქტიურად იწყებს მეორე ნახევარს. ესეც ლოგიკურია, ვინაიდან მათ ანგარიში ჩამორჩენა აქვთ და ძალიან მნიშვნელოვან შეხვედრაში მარცხდებიან. თუ გადავხედავთ აი ცხრილს, სამტრედი ამ გამარჯვებით მოაგროვებს 22 ქულას და 3 ქულით გაასწრებს უფრო კონკურენტ გაგრას ეროვნულ ლიგაში დარჩენისთვის ბრძოლაში და მიუახლოვდება თელოს, რომელიც მე-7 პოზიციაზეა და აქვს 24 ქულას, რაღაც 2 ქულა იქნება მათ შორის სხვაობა. აქ კი ისევ გაგრელები იცდებიან ბურთის შენარჩუნებას. ბრავო მამაცაშვილს, კარგად თამაშობს. შემდეგ ფეხებს შორის გაუტარა ბურთი ნაჭრებიას, ინარჩუნებს გაგრა ბურთს.
თუმცა იქ ბაუშიჩის ჰქონდა სწორედ პოზიცია შერჩეული, რომაც აშვილი კი არ ღვევს მის წინააღმდეგ თამაშის წესს. სამტრედიელები არ ჩქარობენ, შედარებით უფრო უკნიდან თამაშობენ. მეორე ნახევრის განახლებიდან რაღაც 5 წუთია გასული და ეს სურათი დგას. ბურთის კონტროლზე კეთება აქცენტი, მაგრამ ჯერჯერობით ეს ყველაფერი კარგად არ გამოდის, ვინაიდან გაგრამ მოახერხა და ორჯერ უკვე სახიფათო შეუტია 5 წუთში მათ კარს. აქ ახლა დინამო და უბილოამ გაათამაშეს ბურთი, ისევ მეათე ნომერი ტექნიკურად თამაშობს სულთანიშვილი, ჩამოიტოვა კარგი გადაცემა მიშოვი, საჯარიმოშია დარტყმა და ბედიაშვილი ამჯერად ძალიან კარგი, თუმცა ახლა დინამო როგორ ვერ მოახერხა ამ შემთხვევაში. ანგარიშის კიდევ უფრო გაზარდა ცოტა რთული სათქმელია, მაგრამ მანამდე როგორც ჩანს დაინიშნა თამაშგარე მდგომარეობა. კი, ამ შემთხვევაში მიშოვი წინ იყო და აშკარა თამაშგარე მდგომარეობა, უბრალოდ ამ მომენტის დასრულება აცადა ავაზაშვილმა, ვინაიდან დღევანდელ შეხვედრაში ჩვენ გვაქვს ვიდეო რეფერი, რომელიც ორჯერ უკვე ჩაერთო პირველ ნახევრის განმავლობაში საქმეში და აქაც ეპიზოდის დასრულების საშუალება მისცა ავაზაშვილმა. ეს ხშირად ხდება ვიდეო რეფერის არსებობის შემთხვევაში. აქ ხოსიტაშვილი უტევდა სახიფათოდ, შემდეგ მისი ჩაწოდება იყო, რომელსაც გადაეღობდნენ სამტრედიელი მცველები, გერდუნ ბოჭორიშვილი, სწორედ ის არის თქვენს ეკრანებზე და იქნება კიდევ ერთი კუთხური, რომელსაც მოაწვის გაგრას ერთი კუთხური უკვე სახიფათო იყო. ჩვენ ნახეთ კარგი დარტყმა კარის მიმართულებით, ნახოთ ამ შემთხვევაში როგორ იქნება. მომოცაშვილის ჩაწოდება კლავკლავდნის მისამართით, ამჯერად მის თამაში არ იყო ზუსტი, შემდეგ კი არ ღვევს თამაშის წეს ახვლედიანის წინააღმდეგ, თითქოს ხელი უბიცგა მეცამეტე ნომერს გაგრეთა ლეგიონერმა. აქტიური იყო ის პირველ ნახევრის განმავლობაში, ძირითადად მარჯვენა ფლანგიდან მოქმედებდა 29 ნომერი, ახლა შეიცვალა ფლანგი და თუ შევხედავთ გაგრას შემადგენლობას და ინფორმაციას, რომელიც ახლა მინდორზე ონიანის გუნდი, თითქოს შეიცვალა ტაქტიკა. ხუთი მცველი გადაკეთდა ოთხ მცველად, სულთანიშვილი, პაპავარიან დაცვის ცენტრში, მარჯვენა ხოსეტაშვილი, მარცხნიდან 39-ით კლაუდნი და მამაცაშვილი ასრულებს უკვე მარცხენა ვინგერის პოზიციას. მუსელიანმა შეიწია შონგასთან ერთად შუაში და უფრო მეორე ფორვარდის პოზიციაზეა. კი, ასეთი ტაქტიკა 4-4-2 ასე გადაკეთდა გაგრას ფორმაცია მეორე ნახევარში, ეს უკვე აშკარა. აკი ახვლედიანი თითქოს რისკავს, შემდეგ აბულაძეზე გადაცემა მეოთხე ნომერი, რომელმაც 11-მეტრიანი შეასრულა და 1-1 გოლი სწორედ მის ანგარიშია სამტრედიელთა მხრიდან. აქ პაუშიჩის გადაცემა წინ, თუმცა პაპავა თამაშობს ბურთზე, თამაშობს არაზუსტად და იქნება აუტი 53-ე წუთი შეხვედრის. აუტი, რომელსაც მოაწვის სამტრედია მეტოქის ნახევარზე. ახვლედიანი არ ჩქარობს და ეს გასაგებია, ხშირად ვისაუბრია მეორე ნახევარში, როდესაც ერთი გუნდი ორი ბურთის ხაობით იგებს, მათი მხრიდან მსგავს სიტუაციაში დროის მოგება მისაღების აქცილა. ახვლედიანის ჩაწოდება სახიფათოა, თუმცა სულთანიშვილი კარგად ავსებს იქ სივრცეს საჯარიმოში. აკაშვილის გადაცემა წინ მამაცაშვილზე, რომელიც კარგად იხსნება, მიიღო ბურთი 33-ე ნომერმა. მისი გადაცემა წინ, რომელიც აბულაძემ დაბლოკა და იქნება აუტი, რომელსაც მოაწვის გაგრა. სწრაფად გაათამაშა ბურთი პაპავა ხოსიტაშვილი, შეიცვალა ფლანგი ლომთაძია მარჯვენა ფლანგზე და იძრა შუისკენ მეჩვენეთა ნომერი. მისი გადაცემა წინ, ბოჭორიშვილი კი არ ღვევს შონიას წინააღმდეგ თამაშისას და ძალიან სახიფათო სტანდარტი ინიშნება და ძალიან აქტიურად მიდის ბურთან მამაცაშვილი, რომელსაც კარგი ძლიერი დარტყმა აქვს. ნახოთ დაუთმობენ თუ არა მას ამ შემთხვევაში სტანდარტის შესრულების უფლებას. შონია ემზადება უფრო აქტიურად, სწორედ მის წინააღმდეგ დაიღო თამაშის წესი. ნახოთ შონია თუ მამაცაშვილი პოზიციით თუ გავითვალისწინებთ აქედან, ალბათ უფრო ჯობს რომ მემარცხენე ფეხბურთელმა შეასრულოს სტანდარტი, შედარებით უფრო მარტივია მისთვის ამ შემთხვევაში სტანდარტის შესრულება. ნუ შონიას ძალიან კარგი დარტყმა აქვს, ასევე ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. ნახოთ საბოლოო ჯამში როგორ გადაწყვეტილებას მიიღებენ გაგრას ფეხბურთელები. ძალიან სახიფათო და მნიშვნელოვანი მომენტია შეხვედრის 59-ე წუთზე. აკი გამორბენი შონიამ დაუთმო ურთი მამაცაშვილს, მამაცაშვილის დარტყმა, შონგა საჯარიმოშია არეულობა და ბრავოა კაბულაძეს, რომელმაც გამოიტანა ბურთი საჯარიმოდან შორს და შემდეგ მის წინააღმდეგ დაიღო კიდეც თამაშის წესი. მამაცაშვილის დარტყმა მოხვდა ცოცხალ კედელს და იქ ერთბაშად რამდენიმე ფეხბურთელს შეეძლო ბურთის კარის მიმართულებით გადაგზავნა იმ მომენტი განმეორებით. ალბათ ყველაზე კარგ პოზიციაში იყო 40 ნომერი შონგა, ანუ აქ ამ განმეორებაზე არ გამოჩნდა, თუმცა
აშკარად ახლოს იყო გაგრეთა ლეგიონერი მეორე გოლის გატანასთან რეალდო შეხვედრაში გაგრას მხრიდან და ანგარიში სწავლობის შემცირებასთან. აქ მიშოვსა და სულთანიშვილს შორის ორთაბრძოლა, შემდეგ თითქოს მიშოვი ითხოვდა რომ წესები დაიღო მის წინააღმდეგ, მაგრამ როგორც ჩანს აუაზაშვილი ასე ართულის გრძელდება შეხვედრა. კვლავ გაგრელები პაპავა შეცვალა შეტევის მიმართულება ფლანგი ხოსიტაშვილი და შონია თამაშებენ ბურთს. კვლავ გუნდის კაპიტანი პაპავა და ამჯერად ეძებს სინგაგრძელებას მამაცაშვილი, მიიღო ბურთი კაკაშვილი, ინარჩუნებს გაგრა ბურთს. მარცხნიდან ისევ შეტევა, მუსელიანი გაიხსნა კარგად, პავიშიჩია მის წინააღმდეგ, ინარჩუნებს ჯერჯერობით გაგრა ბურთს და ბევრი გადაცემა გააკეთა უკვე მეტოქს ნახევარზე. მამაცაშვილის ჩანაფიქრი გასაგები, აქ ჯარიმოთ უნდა ითამაშოს იმ შემთხვევაში, რომ დაიტოვოს შეტევაში დარჩენის უფლება. თუმცა ახლედიანიც ძალიან კარგი იყო თავის მხრივ, კორპუსით დაფარა ბურთი და მოიპოვა აუტი მისი გუნდისთვის. ხაიბულავი პავიშიჩი, ახლედიანი კარგად ეთამაშებს ბურთს სამტრედია, თუმცა გაექცა ბურთი როგორც ჩანს სამტრედიელთა აზერბაიჯანელ ლეგიონერს აბდულა ხაიბულავს. აქ კი ოუდინმა დაუტოვა ბურთი თანაგუნდელს, კერძოდ კაკაშვილს, რომელიც ძლიერად დაპირებს პირდაპირ საჯარიმოში ბურთის გაშვებას. ასეც არის მუსელიანის მისამართით. მუსელიანმა ითამაშა ბურთზე ლომთაძე, თუმცა ბურთის დამორჩილება ვერ შეძლო მეჩვიდმეტე ნომერმა. სამტრედია ცდილობს სწრაფ კონჩეტევაზე გადასვლას და ეს ყველაფერი გამოსდის. ახლედიანზე პასი ზუსტია, მიშოვი არ უნდა აჩქარდეს. ნახოთ, ახლედიანი დარტყმა და არასუსტი მარჯვნი თითქოს შეიძლებოდა ამ შეტევის გაგრძელება, მაგრამ მეათე ნომერმა თავად გადაწყვიტა მომენტის დასრულება და ესეც გასაგებია გერგა უძუცდუნებას, ძალიან დიდი სივრცე დაუტოვეს მას გაგრელებმა და დასარტყმელად კარგი პლასტარმი ჰქონდა მეათე ნომერს, თუმცა დარტყმა აღარ გამოვიდა ზუსტი ამ შემთხვევაში თორნიკი ახლედიანს. კაკაშვილი, რომელიც უკვე მეტოქს ნახევარზეა, სწრაფად გადმოვიდა შონია. მარჯვნის პასი იკითხება, გაკეთდა კიდეც ხოსიტაშვილმა, მიიღო ბურთი, დაიძრა, მისი ჩაწოდება იქნება. ასეც არის მეოც ნომრის დარტყმა და ხარატიშვილის კიდევ ერთი მაგარი სეივი დღევანდელ შეხვედრაში. არ ვიცი, ნუ ერთი მეორეზე უკეთესი ეპიზოდები შემოგთავაზა. 33 ნომერმა ძალიან რთული სათქმელია, რომელი ეპიზოდი ჯობდა. აქ ძალიან ახალ მანძილიდან უთხავდა შონგა და შემდეგ მოგერიების შემდეგ მან მოახერხა და საერთოდ ხელებში დააფიქსირა ბურთი და ეს კიდევ უფრო მეტად აფასებს მის ამ ქმედებას. ბრავო, ბრავო აქ ლუკა ხარატიშვილს, რომელსაც ნამდვილად კარგი შეხვედრა აქვს და უნდა უმადლოდეს სამტრედიო გულშემატკივარი მას, რომ ასეთი ანგარიში გვაქვს ამ დრომდე რეალდო შეხვედრაში. აქ კი როგორც ჩანს ახლედიანს აქვს მცირე პრობლემები და მედიკოსები არიან უკვე მინდორზე, ამოუჩენენ მას დახმარებას. ნუ ჩვენ სადარიგოს ეს კამზე ვხედავთ ივი ოსელიანს, რომელიც პოზიციით თამაშობს ახლედიანის პოზიციაზე და რატომაც არა შეიძლება ის ვიხილოთ შეცვლაზე, თუმცა არა მანამდე გამოცდილი ლევან ხმალაძე და ასევე გამოცდილი დავით კირკიტაძე ემზადებიან მოედანზე. შემოსულად გადის ახლედიანი და მის ნაცვლად ჩაერთვა შეტევაში კირკიტაძე, რომელიც პოზიციით უფრო მარჯვენა შემტევია და ალბათ ნაჭრევია და ის შეცვლიან ფლანგებს და ასევე გადის ტრაჰანია პავიშიჩი, რომელსაც ცვლის ლევან ხმალაძე. ნუ ორივე გახავთ პოზიციური ცვლილება დიდად არაფერი შეიცვლება სამტრედის ფორმაციაში. არა, კირკიტაძე გადადის როგორც ჩანს მარცხენა ფლანგზე, ნაჭრებია სტოვებს მარჯვენა ფლანგზე, რადგან დღეს ძალიან პროდუქტიულია მეჩვიდმეტე ნომერი და არ საჭიროებს როგორც ჩანს არანაირ ცვლილებას მის თამაში. ხარატიშვილი ბურთით არჩქარობს 33 ნომერი, ნაჭრებიასთან ერთად მაჩის უდაოდ ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელი ლუკა ხარატიშვილი, რომელმაც კირკიტაძის მისამართით გააკეთა გადაცემა. კარგად ჩაერთო შეხვედრაში მეთერთმეტე ნომერი, ითამაშა პირველ ბურთზე, შემდეგ პასიც გააკეთა. მიშოვი აქტიურად თამაშობს, ინარჩუნებს ბურთს, ერთი პასია საჭირო კირკიტაძე, ურტყავს და ძალიან ახლოს იყო შემოსვლიდან არასრულ ერთ წუთში ქატანივ გოლთან. კარგი იყო მიშოვი, ზუსტი გადაცემა გაუკეთა, თუმცა კირკიტაძე უკვე მოძრაობა ქონდა დაწყებული, ეს პასი ოდნა უკან იყო და ვერ მიუდგა ბურთს კარგად მეთერთმეტე ნომერი. სხვა შემთხვევაში აუცილებლად ის მოახერხებდა ანგარიშის კიდევ უფრო გაზრდას, ვინაიდან ძალიან ახლოს იყო ის ბედიაშვილის კარტან. კაკაშვილის გადაცემა წინ მამაცაშვილზე, მამაცაშვილმა ითამაშა ბურთზე, აქ რთული იქნება
დევრი ხლამის გაკეთება, თუმცა მაინც ახერხებს მუსელიანი ინარჩუნებს ბურთს, თუმცა ახლედიანი მას აქტიურად აწუხებს, აწუხებს და ჩარიმდება კიდეც მე-11 ნომრის წინააღმდეგ. ახლედიანი, ნუ აქ ყველაფერი კარგად დამთავრდა, ფეხბურთელებს შორის არაფერი გასარკვევი არ არის. სათამაშო ეპიზოდი იყო, შემდეგ ვერც ახლედიანმა ვერ გათვალა ეს კონტაქტი, ამ კონტაქტის სიძლიერე, ასე რომ მუსელიანის გაგებით მიუდგა ამ საკითხს და იქნება სტანდარტი, რომელსაც მამაცაშვილი შეასრულებს შეხვედრის 61 წუთზე და უფრო და უფრო ცოტა დრო რჩება შეხვედრის დასრულებამდე, გაგრას შეხვედრის გადარჩენამდე, ასე რომ ასეთი ეპიზოდების გამოყენებაზე უნდა იფიქროს უკვე ონიანის გუნდმა. აქ ჩაწოდება საჯარიმოში კიდევ ერთი დარტყმა ამჯერად, როგორც ჩანს, ომთაძე ურტყავდა, თუმცა ესეც არაზუსტი აღმოჩნდა. უმატა სახიფათო მომენტებს მუსელიანს გვიჩვენებენ კაჩით, შეიძლება მუსელიანი იყო ბურთან პირველი, ეს რთული იყო აქედან ყველაფრის შეფასება. ფაქტი არის ის, რომ არ გამოვიდა ზუსტი დარტყმული გაგრელთა შემტევს, არ საერთოდ ჩონია იყო ეს ფეხბურთელი, რომ მას გადაგზავნა ბურთი კარის მართულობით. აქ სულთანიშვილი გადის და მოედანზე გამოდის ლევან კაკუბავა, აქაც არანაირი პოზიციური გადანაცვლება არ იქნება, კაკუბავა პოზიციით გახლავს ცენტრალურ მცველი და დაიკავებს საკუთარ ადგილს მოედანზე. პაპავა კაკუბავას დუეტი ეყოლება ამ შემთხვევაში გაგრას დაცვის ცენტრში. არატიშვილის ძლიერი დარტყმა წინ მიშოვის მიმართულებით, კაკუბავა ჩაერთო შეხვედრაში და ჩაერთო კარგად, მოიგო პირველი ბურთი. შემდეგ კლაუდნის ტექნიკური წუნი შეცდომა დაუშვა 39 ნომერმა, თუმცა სწრაფად გამოასწორეს გაგრელებმა. აქ მამაცაშვილი თამაშობდა ბურთზე და ხმალაზე არმის სამი საშუალება, ხელით შეაჩერა მისი მოქმედება და დაიმსახურა კიდეც ყვითელი ბარათი. ყვითელი ბარათი, ანუ აქ ასაგებია, არც უნდა პროტესტებდეს სამტრედიელთა მერვე ნომერი, ვინაიდან სწრაფი შედევა იწყებოდა გაგრეთა მხრიდან და აგზავნული ხერხით ჩაშალა უკუცრავად 18 ნომერი, მერვე იყო პაუშიჩი, რომელიც შეცვალა ლევან ხმალაძე. პაპავას გადაცემა მარჯვნივ კაკუბავაზე 21 ნომრის ასიხოციტაშულზე, რომელიც შუისკენ დაიძრა, გაათამაშა ბურთი საკუთარ ნახევარმცველებთან და ისევ პაპავას მისამართით გააკეთა პასი. მამაცაშვილი ხშირად შემოდის მოედნის ცენტრში, მას შემდეგ რაც ვინგერის პოზიციაზე აიწია. ხოსიტაშულზე პასი შონია კაკუბავა, აპავა. გაგრელები ცდილობენ ესე მოკლე გადაცემებით გადავიდნენ მეტოქს ნახევარზე, ეს კარგია, თუმცა ჯერჯერობით ამის შედეგიანად გაკეთება ძალიან უჭირთ გიორგი ონიანის ფეხბურთელებს. აქ ნაჭყებია თამაშობს ძალიან კარგად, მოიპოვა ბურთი, შემდეგ დაიძრა წინ, შეინარჩუნა კიდეც და თავისხრივ შემდეგ კვე ხაიბულავი ხმალაძის დუეტმა გაათამაშა კარგად და შეიცვალა შეტევის ფლანგი. აქ შონია თამაშობს უჯარიმო, თავიდან ასე ჩათვალა საჭიროდ აუზაშულმა, რომ არ დაეფიქსირებინა აქ თამაში დაძარღვა, თუმცა ბოლო მომენტში ეს გაწუწება შეცვალა და როგორც ჩანს შონია დააჯარიმა ხაიბულავის წინააღმდეგ. ხაიბულავი მწყობშია, ახერხებს შეხვედრის გაგრძელებას, ბურთთან არის ავაფირანაშვილი და მისცემს ახალ ნიშანს აუზაშვილი, რომ შესრულდეს ეს ჯარიმა. ბოჭორიშვილი ავიდა ბურთთან, მას დაუტოვეს ამ შემთხვევაში სტანდარტის შესრულების უფლება. ძლიერი გადაცემა მარჯვნივ, რომელიც არაზუსტია, ითამაშა ბურთზე გაგრელთა ლეგიონერმა, თავისხრივ მისი ქმედებაც არაზუსტი იყო და იქნება აუტი, რომელსაც სამტრედია მოაწვდის და ამას გააკეთებს ახლედიანი 13 ნომერი ბურთთან. ხმალაძესთან გაათამაშა ისევ ახლედიანი, თუ სიტუაციაში იყო და იხია უკან და პასი ხარატიშვილზე. ხარატიშვილი ფეხითაც კარგად თამაშობს დღეს და ხშირად იყენებს ნასიმერული გუნდი, ასე თუ სიტუაციებში გამოსავლა. და ქოსიტაშვილის პასი ბედიაშვილზე და პაპავა, რომელიც მარტოა და იქვე აკეთებს გადაცემას კაკუბავაზე. ხოსიტაშვილი ეძებს გაგრძელებას, თუმცა ძალიან კარგად ავსებს სივრცეებს კაპირკოვსკის გუნდი და ფაქტობრივად არ უტოვებს საშუალებას გაგრას, რომ წინ გაკეთდეს აქტიური პასი და ხშირად ასე განივზე აგრძელებენ ხოლმე შეტევებსაც. ძალიან რთულია, ვინაიდან წინ ამჯერი გადაცემის გარეშე ფონს გასვლა
საქმეს ართულებს და ასეთ შემთხვევაში ერთ-ერთი გამოსავალი გახლავთ მაღალი გადაცემები, თუმცა არა, პაპავა კარგად დაიძრა, ეს პასი თუ ზუსტია, კლაუდნი ერთ-ერთი რაც მოახერხა არის რომ ბურთი დატოვა. შეხვედრაში ნაჭრებია, ტექნიკურად თამაშობს 17 ნომერი, თითქოს პაპავა არ გორდა მის ძინავდეგ თამაშისთვის, მაგრამ ძელდება შეხვედრა, ნაჭრებია ინარჩუნებს, მიშოვი თამაშგარეშია, არ მისცა პასი, ესეც ძალიან კარგი ქმედება იყო. შეაფასეს სიტუაცია ზუსტად აქ კირკიტაძეზე, მარცხენა ფლანგზე, კირკიტაძის ჩაწოდება და კუთხური. ნათელი მაგალითი იმის, თუ როგორ უნდა გადმოხვიდე, დაცვა შეტევაში კარგად, მინიმალური შეცდომების რაოდენობით. ნაჭრებია მითამაშა კარგად, კარგი კედელი, შემდეგ მიშოვის მოძრაობა სწორად შეაფასა, არ მისცა პასი, ვინაიდან თამაშგარემ მდგომარეობაში იყო. ცოლების ის მოძრაობა გამოიყენა სათავისოდ და მარცხნივ გააკეთა კარგი გადაცემა. შემდეგ უკვე კირკიტაძის ჩაწოდება დაბლოკეს გაგრელებმა და ვნახოთ ამ შემთხვევაში ეს კუთხური როგორი აღმოჩნდება სამტრედისთვის. ჩაწოდება საჯარიმოში, თამაშობს ბურძე მიშოვი, თუმცა ძალიან არაზუსტად, რამდენიმე მცველის გარემოცვაში იყო, დაასრო ყველას, მაგრამ ბურძე ზუსტად თამაში არ გამოუვიდა იმერელთა ლეგიონერს. რაც შეეხება მომდევნო ტურს და ამ გუნდების მომდევნო შეხვედრებს, ვისაუბროთ ამაზეც. მომდევნო ტური გამართება 27 სექტემბერს, სადაც გაგრა გახსნის ამ ტურს და გახსნის შუქურასთან დაპირისპირებით 20-ზე, ხოლო მეორე სათამაშო დღეს სამგურელს ესტუმრება სამტრედია და იმერულ დერბის შემოგთავაზებს ერთგვარს. აქ კარგი იყო აბულაძე, მუსელიანის ამოძრაობას არ აყვა, ავაზაშვილი ნიშნავს თამაშგარემ მდგომარეობას, რომელიც იყო იმ ეპიზოდში მუსელიანი, როდესაც ჩაერთო შეხვედრაში, შემდეგ ადრეულ საშუალებას გაგრძელებული ოშეტევა, თუმცა მალევე დაკარგა ბურთი სამტრედიამ და დაუბრუნა ის თამაშგარემ მდგომარეობა, რომელიც ეკუთვნოდა სამტრედიას ამ შემთხვევაში. ავაზაშვილმა სწორედ შეაფასა სიტუაცია. ამასობაში 67 წუთი იწურება, სამტრედია ახერხებს რომ ბოლო 20 წუთში შევიდეს ამ ანგარიში ჯერჯერობით ორბურთიანი სხვაობით, თავის რომ გაგრა აქტიურობს და ქმნის საერთო მომენტებს, მაგრამ აშკარად რეალიზაციის პრობლემა აქვს. ონიანის გუნდს აქ ხოსტეშვილი დაიძრა სწრაფად, რთული იქნება ბურთის შენარჩუნება, მაგრამ ახერხებს. უკან გადაცემა გაკუბავა პაპავა. აუდინეი მისი პასი წინ მამაცაშვილზე მიიღო ბურთი 33 ნომერმა. ისევ პაპავა. კაკუბავა და ახლა უკვე კაკუბავა ეცდება წინ აითოს სივრცეს სწრაფად, ასეც არის მარჯვ გადაცემა ხოსიტაშვილზე. შონია, ისევ ხოსიტაშვილი, პაპავა. გადაცემა კაკაშვილზე. უკვე დიდხანს ფლობს ბურთს გაგრა, მისი პასი საჯარიმოს მისადგომებთან, თუმცა აბულაძე კარგად დავსებს აქ სივრცეს, თავითაც კარგად თამაშობს, თუმცა იქ ხმალაძემ ვერ ითამაშა გადმოვარნი ბურთი კარგად. აპავა, რამდენიმე წუთია გაგრა ესე აქტიურად ათამაშებს ბურთს მეტოქის ნახევარზე, თუმცა ჯერჯერობით რაიმე შედეგიანი შემოთავაზება ვერ შეძლო ონიანის გუნდმა. აქ აბულაძე ამოვიდა, კარგად ამოყვა მუსელიანს, თუმცა ამ ეპიზოდის იდეურ დასრულ იქნებოდა უჯარიმოდ გამოსვლა ამ სიტუაციიდან. სწორედ ამას გამოხატავს საკმაოდ ემოციურად სანდრიელთა მთავარი მწვრთნელი და კაპრიკოვსკი. უკმაყოფილო იყო მისი მცველის ქმედებით, მაგრამ აბულაძეც უნდა გავიგოთ, აქ სწრაფად დინამიკაში ამოყვა მუსელიანს და ძალიან გაუჭირდა შეჩერება. მცირე კონტაქტის კი ასეთ ეპიზოდში საკმარისია ჯარიმისთვის. აქ შონგა და კაკაშვილი არიან ბურთთან საკმაოდ შორია, თუმცა დარტყმაც შეიძლება ვივარაუდოთ. ამ შემთხვევაში თან თუ გავითვალისწინებთ გაგრეთა ლეგიონერის ამ აქტიურ მზადებას. გამორბენი, დარტყმა ძალიან კარგი, კარგი ტრაექტორიით სიძლიერე დააკდა, თავის რუ ხარატიშვილს კარგად ჰქონდა პოზიცია შერჩეული და ამ ბურთის დაფიქსირება ელებში არ გაუჭირდა 31 ნომერს. ბოჭორიშვილთან გაათამაშა იქვე. შემდეგ ახვლედიანი, მისი ძლიერი გადაცემა წინ ხაიბულაევზე, რომელიც მარტო იყო მოედის ცენტრში, დაამუშავა ბურთი, შემდეგ შეცვალა ფლანგი, თუმცა რთულ სიტუაციაში ჩააგდო, უბილავა ამ შემთხვევაში. ფეოდ პრო კომფორტული გადაცემის გაკეთება შეეძლო მარცხენა ფლანგზე. აქ მაღალი იყო ეს პასი, შედარებით ნელი და ომთაძე მოახერხა უკან დახევა. უბილავა ამჯერად ითამაშა ბურთზე თავით, აბულაძე შონია. დარჩათ გაგრელებს ბურთი მეტოქის ნახევარზე, ლომთაძე მარჯვენა ფლანგზე.
ერთი ცრუ მოძრაობა ჩამოიტო ოფირანაშვილი, მეორე პასის გაკეთებაც მოახერხა შონგა, კარგად თამაშობს, ინარჩუნებს ბურთს, აქ არ არის თამაშის წესი დარღვა და ბრავო ნაჭყებიას. ძალიან კარგი იყო ამ შემთხვევაში. Arto Burti da zaițco kidev ertxel sakutari gundis strafi konchiteva Kirkidadze Khaibulavi marjnu vikitxeba gadatsema tumtsa ara Mishovi nakha zalyan kargat sajarimoshi Mishovis dartma tu araris tamashgari mdgomareoba magram rogorchans mait fiksirdeba am shetkhomashi da zainteresova vikhiot ganmeorebit es epizodi Mishovi zalyan aktivurus tsvelebi zurks ukan ukve ramdenime shemtkhova iqo aseti აქაც როგორც ჩანს მოვლენებს გაასწრო და უნდა შევაქო თავის რო ხაიბულავი როგორ შენიშნა მიშოვის მოძრაობა მიუხედავად იმის რომ ის თამაშ განმდგომარეობაში იყო ნახევარმცველისთვის მაინც იდეური მოქმედება შემოგთავაზა მეცხრე ნომერმა უბრალოდ თავდასხმამა გაასწრო ოდნავ მოვლენებს ასე რომ კიდევ ერთი კარგი ეპიზოდი სამტრედიოთან მხრიდან პაპავა ამასობაში შუბითი ზემზადება მოედანზე შემოსასვლელად და საინტერესო ვის შეცვლის ორი პრეტენდენტი ყავს კლაუდინი და თაძე ალბათ ორი ფეურთელი არის სავარაუდო ვინაიდან მამასა შუმა შეიძლება დაიხიოს უკან და მარცხენა ფლანგზე და თავისხრივ ლომთაძე თუ გავა შუბითიძე პოზიციას არ შეიცვლის მის სათამაშო პოზიციას სწორედ მარჯვენა შემიტევი გახავთ აქ ხოსტეშულია უკმაყოფილო გვერდითი არბიტის გააწყვეტილებით კი გადის კლაუდინეი ასეც ვივარაუდეთ მამაცაშვილი დაიწევს სავარაუდოდ მარცხენაცოლის პოზიციაზე და შუბითიძე ლომთაძემ შეიძლება გაცოლოს ადგილი. კი, ასეც არის. მაჩის მიმდინარეობისას სავარაუდოდ გაცვლიან შუბითიძე ლომთაძე შეხვედრის 72-ე წუთზე ფლანგებს და ეცდებიან უკვე დარჩენილ დროში ანგარიშის შემცირებას და თამაში დარჩენას. ეს არის მათთვის ჯერჯერობით უმთავრესი. კაკუბავა მათთვის ამ ანგარიშზე კიდევ ერთი გაშვებული ბურთი ფაქტობრივად უშანსოდ დატოვებას ნიშნავს, ასე რომ უნდა გააგრძელონ შეტევაში ყოფნა, თავის მხრივ დაცვაში კარგად თამაში და ეცადონ რომ სწრაფად დაუბრუნდნენ ერთ ბურთიან ჩამორჩენას. აქ მამასაშვილის ეს ჩაწოდება დაიბლოკა, იქნება კუთხური, რომელსაც კვლავ გაგრა მოაწვდის. მერვე კუთხურია ეს გაგრელთათვის. სამი აქვს მოწოდებული სამტრედიას თავის მხრივ დროდა შეხვედრაში. კიდევ ერთი მაღალი ჩაწოდება, კაკუბავა თამაშობს ბურთზე. თუმცა რა, როგორც ჩანს ჰაერში დატოვა ბურთმა ოინის ფარგლები სწორედ ამისკენ მიუთითებს გიორგი ავაზაშვილი დამხმარე არბიტრის მითითებით. აქ ნაჭყებიას აქვს მცირე პრობლემა, პირველ ნახევარშიც ჰქონდა ესეთი ეპიზოდი. კი შევიდა უკვე მედიკოსი მის დასახმარებლად, ნაჭრებია ჯერჯერობით ვერ ახერხებს წამოდგომას და ეს ყველაფერი ძალიან კარგად მოქმედებს რა თქმა უნდა სამტრედიაზე, ვინაიდან ისინი უფრო და უფრო უახლოვდებიან მათთვის ძალიან მნიშვნელოვან გამარჯვებას. თავის მხრივ მოედანზე გამოსვლა ემზადება ჩარგეიშვილი, რომელიც შეიძლება საერთოდ ნაჭრებს მაგიურად მიხილოთ მოედანზე. პოზიციურად დიდად არც არაფერი შეიძლება, ჩარგეიშვილიც შემტევი გახავთ, ნაჭრებიას აშკარად პრობლემა აქვს და ინჯგიაც არის გვერდით ხასთან, როგორც ჩანს ორმაგი ცვლილება იქნება სამტრედიოთა შემადგენლობაში. ერთი იქნება მიშოვი, რომელიც გამოიდნენ და სწორედ მის ნაცვლად შემოვა ჩარგეიშვილი. ჩარგეიშვილი პოზიციით ცენტ ფორვარდია და აქაც არ იქნება დიდი გადანაცვლება, ხოლო მეორე იქნება ზედ ნაჭყებია, რომელსაც შეცვლის რევაზ ინჯგია. ასეთია დიმიტარ კაპინკოვსკის გადაწყვეტილება, რომლის გუნდიც მთელი მატჩის განმავლობაში ძალიან კარგად გამოიყურება. მიშოვიც აქტიური იყო მთელი თამაშის განმავლობაში, ან არასულ 75 წუთში ძალიან კარგად აწუხებდა მცველებს, ხშირად მოძრაობდა მათ ზურგს უკან და მიშოვ როლს თამაშობდა სამტრედიელთა კონჩეტევებში, ასე რომ ორივე ფეურთელს კარგი შეხვედრა ჰქონდა. თავის მხრივ წარმატები უსურვოთ მოედანზე ახლად გამოსულ ჩარგეიშვილს და ინჯგიას. სწორედ ჩარგეიშვილის მისამართი გაიგზავნა ბურთი, რომელმაც ითამაშა ძალიან კარგად, თუმცა პასი არ იყო ზუსტი, შონია
კაკაშვილი, მამაცაშვილის პასი მუსელიანზე, რომელმაც მიიღო და აგდობურთი უკან ლომთაძე შონგა კარგად გადადის გაგრა შეტევაში. ლომთაძეზე პასი, კვლავ მეჩვიდე ნომერი, ნახოთ რას მოიმოქმედებს. აბულაძე იყო ძალიან კარგი და ბოლო მომენტში გაიქცა ბურთი მონის პარტნიორს გარეთ, იქნება აუტი, იქვე გაათამაშეს გაგრელებმა მამაცაშვილი ბურთთან. მისი ძლიერი გადაცემა საჯარიმოში, უბილავა თამაშობს ბურთზე შუბითიძე, აქტიურად შევიდა მასთან კონტაქტში უბილავა და საბოლოოდ დაიტოვა ბურთი ოჩახათ მეორმოცე ნომერს. არ ჩქარო ზუსტი გადაცემა ფირანაშულზე, ხაიბულაევი მოტრიალდა მეცხრე ნომერი, ხმალაძეზე გადაცემა. ინჯგია ძალიან სტრაფია და ყურადღებით უნდა იყოს მამაცაშვილი მასთან. აი სწორედ ეს სტრაფე გამოიყენა მეშვიდე ნომერმა, უკვე საჯარიმოშია მისი გადაცემა ჩარგეიშულზე, თუმცა ჩარგეიშულმა ვერ მოახერხა კარის მიმართულებით ბურთის გადაგზავნა. მოედანზე გამოსული ორი ახალი ფეხბურთელი იყო ძალიან აქტიური ამ ეპიზოდში. ძალიან კარგად ითამაშა ინჯგიამ, რომელმაც კედელი გაათამაშა იქ კარგად და შემდეგ გადაცემაც არ იყო ცუდი აქ ლომთაძის კარგი ჩანაფიქრი, თუმცა შონიას შეხება ბურთთან არ იყო იდეალური, რის გამოც ბურთი წინ გაექცა და შემდეგ ხარატიშვილს სიხარულით შევანდა მარტივად დაეფიქსირებინა ბურთი ხელებში. ჩვენ პირველ ნახევარში კი ვისაუბრეთ, მაგრამ ახლაც აღვნიშნოთ, რომ დღეს იმართება ერთი შეხვედრა ჩვენს პარალელურად ჩუქურასა და ქუთაისის ტორპედო შორის, სადაც ანგარიში კვლავ 0-0-ია. ხო, ხვალ გამართება 26 ტურის კიდევ სამი შეხვედრა. ხვალის სათამაშო დღეს გახსნის გორის დილასა და წალტობოს სამგურალის დაპირისპირება გორში, თენგიზ ბურჯანაძის სახელობის სტადიონზე, შემდეგ იქნება საბურთალოსა და თელავს შორის დაპირისპირება და დღის ბოლოს ტურის უდაოდ გამორჩეული ცენტრალური დაპირისპირება ორი დინამოს დერბი, დინამო ბათუმი უმასპინძლებს დინამო თბილისს. ესეთია ჩვენი 26 ტური, რომელიც ძალიან კარგი აფიშებით არის წარმოდგენილი. ნუ დღევანდელმა შეხვედრამ ჩვენ, რომელსაც ვადგენთ თვალყურს, ერთგვარად გაამართლა უკვე პროგნოზები. აქ შუბითიძეს ძალიან კარგი ჩაწოდება მამაცაშვილი, როგორ იმზადებოდა დასარტყმელად, თუმცა მუსელიანსა და მას შორის აშკარად არ შედგა კონტაქტი და მუსელიანმა ითამაშა ბურთზე. საბოლოო ჯამში მამაცაშვილს არ გამოუვიდა ის დარტყმა, რომელსაც ძალიან კარგად ემზადებოდა და ალბათ უკეთეს პოზიციაც ჰქონდა ბურთის კარში გადასაგზავნად. დღევანდელმა შეხვედრამ ამიტომ ამბობს, რომ გაამართლა პროგნოზი, ვინაიდან 4 გოლი ვიხილეთ 58 წუთში. ამ დრომდე ჯერჯერობით ისე გრძელდება დაძაბულობა მინდორზე, ბრძოლა, სახიფათო მომენტები. ეს ძალიან კარგია ნეიტალური ქომაგისთვის ჩვენთვის და ფეხბურთელები არ გვაძლევენ მოდუნების საშუალებას. შეცვლაზე შემოსული ფეხბურთელებიც საკმაოდ აქტიურად ჩაერთვნენ თამაში, აქტიურობენ. იგივე ინჯგია ჩარგეიშვილზე ვისაუბრეთ რამდენიმე წუთის წინ. მამაცაშვილი მას შემდეგ რაც ჩაერთო შეხვედრაში მთელი მატჩის განმავლობაში ძალიან აქტიურია. აქ ფირანაშვილია მოედნის ცენტრში, შეცვალა შეტევის მიმართულება, ახვლედიანი ხმალაძე პასი მარცხნივ უბილავაზე, მიიღო ბურთი მეორმოცე ნომერმა, მისი პასი წინ კირკიტაძეზე, აქვს სივრცე 11 ნომერს, ჩააწოდა საჯარიმოში, ჩარგეიშვილს დაასრო კაკუბავამ, ხმალაძე თამაშობს ბურთზე. ხაიბულაევი, კაკაშვილია თავის მხრივ ძალიან კარგი, აყვა ხაიბულაევის მოძრაობაში, თუმცა პასი არ გამოვიდა ზუსტი, მოგერიაბაზე იყო უფრო მეტად კონცენტრირებული მეექვსე ნომერი და აუძე გადააგდო ბურთი. ხაიბულაევი კვლავ მოედნის ცენტრში, ფირანაშვილი ეძებს გაგრძელებას მეექვსე ნომერით, თუმცა მაინც არ ჩქარავს. ხაიბულაევი დარტყმა კარის მიმართულებით, ჩანაფიქრი კარგი იყო, შესრულება ოდნავ დააკლდა ხაიბულაევს, უმიზნებდა შორეულ ცხრიანს ბედიაშვილის კუთხეს, რომელიც დაუცველი იყო. ისე რომ ხაიბულაევიც ძალიან კარგია მთელი მატჩის განმავლობაში და მასაც სურს თავზე შეხვედრა დაასრულოს. გატანილი გოლით აქ შუბითიძის ძალიან კარგი გადაცემა შონგაზე, შონგას დარტყმა და ხარატიშვილის კიდევ ერთი მოგერიებული ბურთი დღევანდელ შეხვედრაში. აქ ძალიან კარგად ითამაშა, დროულად დაიხია უკან და ხელებში დააფიქსირა საერთოდ ბურთი 23 ნომერმა. თავის მხრივ შუბითიძის გადაცემა იყო ძალიან კარგი, შონგასაც მეტი სხვა გზა აღარ ჰქონდა დარჩენილი, ორი მცველის გარემოცვაში აღმოჩნდა უკვე მეორმოცე ნომერი და რაც შეიძლება სწრაფად ცდილობდა ბურთის ზუსტად გადაგზავნას. სიზუსტე გამოუვიდა, უბრალოდ სიძლიერე დააკრა და
ვერ მოახერხა შემცირება ანგარიშაკ ინჯგია თამაშობს ძალიან კარგად. შემდეგ სტრაფად დაიწყო შეტევა სანტრელთან ხრიდან აქ უბილავას პასის აჯარიმოში და გაკუბავა ახერხებს ბურთის დამორჩილებას. ხოსიტაშვილი რთულ სიტუაციაშია გუნდის კაპიტანი, ბედიაშვილს გაუგორა ბურთი და შემდეგ მე-18 ნომერი ძლიერად იგერიებს ბურთს წინ. ხმალაძე მოვინისტენში მარტო და ამ შემთხვევაში ისეთი გამოცდილი ფეხბურთელიც როგორც ხმალაძეა თამაში საერთოდ არ არის რთული ფირანაშვილი, კარგად ტექნიკურად მოტრიალ და მარცხი გააგრძელა შეხვედრა ხაიბულაევი, კარგად დაიძრა მეცხრე ნომერი, ჩარგეიშვილთან ცდილობდა ბურთის გათამაშებას, თუმცა ვერ აყვა მოძრაობაში 29 ნომერი და გაგრელებმა დაიბრუნეს ბურთი. გაკუბავა 91 წუთი დაიწყო ამასობაში, შევდივართ ბოლო 10 წუთში და აქ ნელ-ნელა უფრო და უფრო უნდა მოუმატოს გაგრამ შეტევების ტემპს. აქ ხელით ითამაშა როგორც ჩანს სარგეიშვილმა, სწორედ ამის გამო მიუთითებდა პაპავა და დანიშნა კიდეც ჩარიმა ავაზაშვილი. ხოსიტაშვილი, კახაბრიშვილი, უკესრავად კახაბრი კაკაშვილი მაპატიეთ, გაუერთიანი სახელით და გვარი ამ შემთხვევაში მაპატიეთ. პაპავას ცდილობა გაგრძელდეს შეტევა წინ. ეს პასი ზუსტი იყო, თუმცა შემდეგ თავისუფლობის შანაფიქრი წაიგითხა ახვლედიანმა და იქნება აუტი, რომელსაც მოაწვის მამაცაშვილი. დაგრელები არიან მეტოქს ნახევარზე და ბოლო წუთებს შტურმისთვის ამზადებენ. რამდენად გამოუვათ ეს სხვა საკითხია, მაგრამ დიდი რაოდენობით არიან შეტევაში წარმოდგენილები გაგრელები. აქ კი ფირანაშვილია ძალიან კარგი. მოკლე მონაკვეთში შეინარჩუნა ბურთი, შემდეგ ხმალაძემ გააკეთა კარგი გადაცემა, ხაიბულავის კარგი პასი ინჯგიაზე და ინჯგიას აქვს სივრცე. ტექნიკურად თამაშობს მეშვიდე ნომერი, გაითავისუფლა თავი ლომთაძე, კაშკარას ფეხსით კიებს და ამით უნდა ესარგებლა მეშვიდე ნომერს, თუმცა ბედიაშვილმა მოახერხა ბურთის მოგერიება, თავისუფლ ლომთაძემ აშკარად მიიღო ტრავმა, რადგან ასეთ სიტუაციაში, როდესაც ფეხბურთელი კუნძე იკიდებს ხელს, გულისხმობ არა სათამაშო სიტუაციას, კონტაქტის გარეშე ხშირად თორდება ხოლმე ტრავმით და უსურვოთ მეშვიდე ნომერს, რომ ამისგან იყოს დაზღვეული და არანაირი პრობლემა არ შეექმნას. თან თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ გაგრას ცვლება აღარ აქვს გონი შეჩერებას, გულისხმობ გამოიყენა სამი შეჩერება და ასე რომ ლომთაძეს მოუწევს წამოდგომა და იმ შემთხვევაში თუ ვერ გააგრძელებს შეხვედრას, შეიძლება გაგრამ შეხვედრა კაცნაკლუბმაც კი დაამთავროს. აბსოლუტურ სტანდარტთან რიგებში მზადდება, კიდევ ერთი ცვლილება საინტერესოა ვინ შემოვა მოედანზე. ლომთაძეს კი გაეწელა ეს პაუზა და ეს ყველაფერი ისევ და ისევ გაგრელებზე მოქმედებს უარყოფითად, ვინაიდან ძალიან ცოტა დრო რჩება ორიანის გუნდს შეხვედრის გადასარჩენად. 93 წუთი იწურება ამასობაში და მოგცნებად გაგრას როგორც მინიმუმ ორი ბურთი აქვს გასატანი მისთვის, რომ დღევანდელ შეხვედრაში ქულა მოიპოვოს, ქულა რომელიც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გაგრძელდა შეხვედრა, პაპავა არის ბურთით, იქვე გაათამაშა ბურთი კაკუბავასთან. პაპავა კაკუბავას დუეტი ამჯერადაც აქტიურად ცდილობს შეტევის წამოწებას, ისევ კაკუბავა ხოსიტაშვილი. ლომთაძე როგორც ჩანს ბრუნდება მოედანზე, თუმცა ისე სათამაშო კონდიცია არ არის იდეალური, უჭირს შეჯობით გადაადგილება მეჩვენეთე ნომერს. კაკაშვილი, მუსელიანი, ხმალაძე აქტიურად აყვამას და დაატოვებინა ბურთი, ბრავო ხმალაძეს, რომელიც ყვითელი ბარათით არის მინდორზე და ასეთ ორთაბრძოლის შესვლას უნდა მოერიდოს, თუმცა აქ ძალიან კარგად ითამაშა. კარგი იყო აქაც კაკაშვილი, თუმცა ფირანაშვილმა ძალიან კარგად შეაფასა სიტუაცია, გათვალა ბურთის ტრაექტორია, ინარჩუნებს ბურთს, პასიც გააკეთა, ინჯგია, მამაცაშვილი ართმევს მას ბურთს. ბრავო აქ მამაცაშვილს, რომელიც არ გამოიჩინა ეპიზოდს და აქტიურად ითამაშა. შონგა შეცვალა შეტევის მმართველობა, ეს პასი ძლიერია, თუმცა ხოსიტაშვილი მაინც ახერხებს და დაეძია ბურთს. 22 ნომერი შეჯობით ინარჩუნებს ბურთს, უკან გადაცემა იკითხება შუბითიძეზე, ასეც არის. მისი მზადება ჩააწოდა, მუსელიანი თამაშობს ბურთზე, თუმცა მისი ეს დარტყმა არ არის ზუსტი. რთულ სიტუაციაში იყო მეთერთმეტე ნომერი და საერთოდ ამ ბურთზე თამაში რომ მოახერხა, ესეც მის კარგ თამაშზე უსვავს ხალს, რადგან ახვლედიანი კარგად უმცირებდა მას სივრცეს. ასე რომ ამ შემთხვევაში შუბითი ჩაწოდება არ იყო ცუდი,
კიდევ ერთი კარგი ეპიზოდი აქტივში, რომელიც საბოლოო ჯამში კვლავ ვერ გარდასახა გოლად. მაგრამ სათამო სიტუაციიდან მათ დღეს ბურთი არ გაუტანიათ, ის ერთ-ერთი ბურთი, როგორც მოგეხსენება თურმთაძემ, 11 მეტრიანით შეაგდო, ასე რომ რეალიზაციის პრობლემა აქვს ამ გუნდს და ამაზე საუბარი შეიძლება. მამაცაშვილი კარგია, ნახეთ როგორ ტექნიკურად თამაშობს 33 ნომერი და იწყებს კიდევ ერთ შეტევას სწრაფად, აქ ლომთაძეზე გადაცემა, მარჯვნივ უბილავას კი ბრავო, აქ ძალიან კარგად ითამაშა ვარდნაში მე-40 ნომერმა. ჩიტაიშვილი შემოვა სანტერელთა რიგებში, ხოსიტაშვილი ინარჩუნებს ჯერჯოვით ბურთს გაგრევთა მხრიდან და კაკაშვილი მარცხნივ გადაცემა მუსელიანზე, მიიღო ბურთი მე-11 ნომერმა, იქ ეხსნება მამაცაშვილი, თუმცა ჯერჯოვით არ ჩქაროს პასი გაკეთებას. მუსელიანი ახლა გააკეთა გადაცემა და იქ ახვლედიანია ყურადღებით პაპავა თავი ზუსტი გადაცემა კაკაშულზე. აი ახლა კი დაემსგავსა პატრა შტურმის მსგავს გაგრის მხრიდან კაკაშულის ჩაწოდება, თუმცა ხარატიშვილია იდეალური ამ სიტუაციაში, კარგად შეაფასა ბურთის ტრაექტორია, დროულად დატოვა კარი, შემდეგ იქ ჩამოიტოვა ყველა ფეხბურთელი მცირე შეძახილით და დაეუფლა ბურთს, ასე რომ ბრავო სანტერელთა მეკარეს, რომელიც ერთ-ერთი საუკეთესოა მინდორზე, არამარტო საკუთარი გუნდის, არამედ ორივე გუნდის რიგებში საკუთარი ძალიან ეფექტური მოგერიებებით, რომელიც ჰქონდა დღეულ შეხვედრაში. აქ ესმა საერთოდ ზუსტი თუ არის, აქ ინჯგემ ვერ ითამაშა ბურთზე, სავარაუდოდ მძემ შეუშალა ხელი, ვერ დაინახა ბურთი. მოედნიდან გამოდის აბდულა ხაიბულაევი, რომელსაც ასევე ძალიან კარგი შეხვედრა ჰქონდა და დიდი როლი ითამაშა საკუთარი გუნდის ამ წარმატებაში, რომელსაც ამ დრომდე ინარჩუნებს სამტრედია გულისხმობ უშუალო კონკურენტთან ორბურთიანი სხვაობით მოგებას. ხაიბულაევის მაცლოდ ჩამოშარტება თამაში ჩიტაიშვილი. ჩიტაიშვილის ტექნიკური ფეხბურთელია, ისე ჩარგეიშვილიც მსგავსა თაბულაძე ბოჭორიშვილისა უდესის ტორპედოდან შეუერთდა, თუმცა აქ ჩარგეიშვილსა და კაკაშვილს შორის იყო მცირე სიტყვარი დაპირისპირება, რომელიც სწრაფად დასრულდა. დასრულდა იმით, რომ ავაზაშვილმა მისცა ყვითელი ბარათი ჩარგეიშვილს. სახიფათო თამაში იყო მისი მხრიდან, გასაგებია კაკაშვილის გაბრაზება რამ გამოიწვია. პაპავა ძალიან ცოტა დრო რჩება, 98 წუთი დაიწყო ამასობაში და მეორე ნახევარში ბევრი გაჩერება არც ჰქონია. თუ არ ჩავთვლით იქ მცირე ტრავებს, რომელიც გამოწვეული იყო ლომთაძესა და ნაჭრებიას გულისხმობ, როგორც ერთი წვე მეორე გუნდის მხრიდან. სავარაუდოდ 3 წუთი ალბათ იქნება კომპენსირებული მეორე ნახევარში და ეს დრო კი ძალიან ცოტაა იმისთვის, რომ გაგრა მოახერხოს მაგარიც გათანაბრება. აქ ინჯგია, სწრაფად გადავიდა მეტოქის ნახევარი, შემდეგ მოუწია უკან დახევა და პასი უკან გაკეთება ახვლედიანი უფრო უკან ხარატიშვილზე და მარცხნივ გადაცემა ბოჭორიშვილს. ჩარგეიშვილი მიიღო ბურთი, კარგად ითამაშა 29 ნომერმა, შემდეგ უბილავაზე გადაცემა ბოჭორიშვილი და ძალიან ჭკვენური პასი ხმალაძეზე, რომელიც მარტოა კვლავ მოედნის ცენტრში. ესეთი შემთხვევა უკვე რამდენიმე ჰქონდა მეორე ნახევარში და ეს სავარაუდოდ განპირობებული იმით, რომ აგრელები კარგას ვერ ახსენენ მოედნის ცენტრს. ეს უადვილებს სამტრედიას ბურთის კონტროლს. თავის რო აქ ხარატიშვილი, ფირანაშვილი თუ სიტუაციაშია მე-6 ნომერი, თუმცა მაინც ახერხებს ბურთის შენარჩუნებას, ზუსტი გადაცემის გაკეთებას და სამტრედია ამოდის დაცვიდან შეტევაში. ერთმაშად 4 ფეხბურთელი ჩამოიტოვა ფირანაშვილის ამ კარგმა მოქმედებამ. აქ კირკიტაძის მისამართის პასი, ბედიაშვილი გამოდის კერძით თამაშობს და შემდეგ ძლიერთ იგერიებს ბურთზე. აქ თითქოს თამაშგარემო მდგომარეობაშია ლომთაძე და არ თამაშობს საერთოდ ბურთზე. აბულაძეც არ ჩქარობს თავის რო კიდევ ორი ზუსტი გადაცემა ხმალაძეზე, ახვლედიანი ისევ ხმალაძე. ძალიან ძალიან კარგი ბურთის კონტროლი სანტრელთა მხრიდან ამ უმნიშვნელოვანეს მონაკვეთში შეხვედრის უნდა შევაქოთ სამტრედიელები. აი ამ ცივსისხლენი კარგი გათამაშებული კომბინაციებით. აქ კი ზუსტი გადაცემა ხარატიშვილის მხრიდან ჩარგეიშვილზე, რომელმაც ვერ დაიმორჩილა ბურთი. აქ ერთი შეხება იყო ძალიან მნიშვნელოვანი, თუ სწორად დაამუშავებდა ბურთს ამ შემთხვევაში საფეხბურთო მომენტიც შეიქმნებოდა, რაც საბოლოო ჯამში არ გამოუვიდა. 39 ნომერს აქ მუსელიანს და ახვლედიან შორის კიდევ ერთი ორთაბრძოლა ბურთისთვის, სადაც ამჯერად უკვე მუსელიანი აღმოჩნდა გამარჯვებული და უკან გააკეთა გადაცემა. ამასობაში შეხვედრის ბოლო წუთიც მიმდინარეობს და სულ მალე ვიხილავთ რამდენია კომპენსირებული ძირითად დროს. შუბითიც მისი გადაცემა წინ შონგაზე კაკუბავა, ალბათ ეს შეტევა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ შემდეგ უკვე კომპენსირებულ დროში კონდეს გაგრას შეხვედრის გადარჩენის შანსი. შუბითიძე
აქ თითქოს ჯარიმოთ თამაშობენ მისინაოდი, ასეც არის ჩიტაიშვილი. ერთი გადაცემა საჭირო, ასეც არის ჩარგეიშვილი. არ უნდა დააგვიანოს, თუმცა დააგვიანა. როგორც ჩანს, რიკიტაძემ თითქოს გაასწრო. მოვლენ ერთ და რომას არ ყოფილიყო ხოსიტა შუმა. კარგად ითამაშა, ასე რომ ერთი ძროული გადაცემა შეიძლება ამ მომენტში ყოფილიყო საკონცო და 5 წუთია კომპენსირებული შეხოდრის ძირითად დროს. ეს სოლიდური დროა იმისთვის, რომ რაღაც მოასწროს გაგრა, მაგრამ უახლოეს შეტევებში უნდა მოახერხოს მომენტების გოლად გარდასახვა, თუ უნდა რომ ეს დრო იყოს. კაკუბავა ბურთით. პაპავა. მისი გადაცემა წინ შუბითიძეზე, უბილავა თამაშობს კარგად, ლომთაძე თამაშობს შემდეგ ბურთზე, შონია საჯარიმო შეუკვე მეშვიდე ნომერი, კარგად თამაშობს, ერთი გადაცემა ლომთაძეზე, ლომთაძეს კიდევ ერთი დარტყმა და ძელია გადარჩა სამტრედია მუსელიანია საჯარიმოში. როგორი შანსი ჰქონდა გაგრას შეხოდრის ბოლოს მამასაშვილის კიდევ ერთი დარტყმა, ბრაუ აქ ხარატიშვილს. მომენტი კიდევ მუსელიანის დარტყმა და გადარჩა სამტრედია, გადარჩა, მაგრამ უნდა შევაქოთ აუცილებლად უკა ხარატიშვილი, რომელმაც ამ შემთხვევაშიც უდიდესი როლი ითამაშა ანგარიშის შენარჩუნებაში და ითხოვს მედიკოსების დახმარებას და ნახოთ კიდევ ერთხელ მომენტები. განმეორებით, ბოლო მომენტში საერთოდ მამასაშვილის ბურთი უძლიერესი იყო და ამ ბურთზე რეაგირებაც მოახერხა 38 ნომერმა, მანამდე კი იყო ლომთაძის ეს დარტყმა. აქ ძნელად შესაძლებელია ითამაშა საერთოდ თუ არა ბურთზე ხარატიშვილმა, ნუ ძელი რო იყო ეს ფაქტია. შემდეგ კაკაშვილის გადაცემა მომასაშულზე და უძლიერესი დარტყმა, რომელზე თამაშიც ძალიან რთული იყო, ამას ახერხებს 31 ნომერი და კომპენსირებული დროის პირველივე წუთზე გაგრას ის შანსი, რომ დარჩენილიყო თამაში, ცოტა ხნით კიდევ გადადო ხარატიშვილმა ამ შემთხვევაში. თავისთავად აუცილებლად უნდა შევაქოთ ონიანის გაგრა მეორე ნახევარში, ვინაიდან ძალიან კარგი მეორე ტაიმი ჰქონდა. მესმის, რომ გოლად ვერ გარდასახავ ერთ-ერთი მომენტი, მაგრამ მთელი მატჩის, მთელი მეორე ტაიმის განმავლობაში აქტიურობდა, უტევდა, გააზრებულ შეტევებს გვთავაზობდა, შეიცვალა ფორმაცია და ამ ფორმაციის უნდა გაამართლა, ამის გამო აუცილებლად უნდა შევაქოთ მცველი. უბრალოდ დღეს არ გაუმართლოთ, არ გაუმართლოთ იმაში, რომ ხარატიშვილს აქვს ძალიან კარგი შეხვედრა და ეს ბიჭი უბრალოდ არაპირებს მეორე ნახევარში ბურთის გაშვებას. საერთოდ სათამაშო სიტუაციიდან ბურთის გაშვებას, ნუ ისე ერთადერთი ბურთი, როგორც უკვე ვისაუბრეთ, 11 რიანის ნიშნულიდან გაუტანა მას ლომთაძემ. ხარატიშვილს ძალიან კარგი თამაში აქვს და ეს არის მიზეზი იმის, რომ სამტრედია ახერხებს ამ მაგალითში შენარჩუნებას. აქ ინჯგემ ჩქეროთ ითამაშა, არ ითამაშა ბურთზე საერთოდ, დაინახა ის მცირე შეხება, რომელიც იყო გაგრელთა მხრიდან და გამოიყენებს კუთხურს იმისთვის, რომ მოიგოს მნიშვნელოვანი წუთები და წამები საკუთარი გუნდისთვის. ერთმაშე თავი ფეხბურთელი მივიდა კუთხურის გასათამაშებლად, კირკიტაძე და ჩიტაიშვილი, თუმცა კირკიტაძე რჩება ბურთთან. ჯობით არჩხარობს კონკრეტია და ამის გემი უცხებს ავაზაშვილი სწრაფად მოხერხდეს კუთხურის გათამაშება. კიკიტაძის ჩაწოდება ხმალაძე თამაშობს ბურთზე, თუმცა არაზუსტად, აქ მუსელიანი ინჯგია. ფირანაშვილი კარგია კირკიტაძეზე გადაცემა, კირკიტაძე ხმამაცაშვილმა ჩაჭრა ბურთი და ისევ შეტევაში რჩება სამტრედია კომპენსირებული დროის. კონვერსირებული დროიდან კი რაღაც ძალიან ცოტა დრო შეება, 94-14 წუთი დაიწყო. არასრული 2 წუთი იმისთვის, რომ რაიმე შეიცვალოს ჩვენ დღევანდელ შეხვედრაში. ინჯგია აქტიურად ეთამაშება პაპავოს და ინარჩუნებს ბურთს, ახვლედიანი უკვე საჯარიმოშია. კლავ ინჯგია, მისი გადაცემა არ არის ზუსტი, შუბითიძე იგერიებს ბურთს წინ, სადაც მუსელიანია. თუმცა ჩიტაიშვილია თავისუფლად ძალიან კარგი, ახლა ჩემს უფეხბურთელს ენერგია ეყო, პასი არ იყო ზუსტი, ახვლედიანი კი არ უყვარს თამაშიც. მამაცაშვილი პასი კაკაშვილზე, რომელიც ცენტრიდან აგრძელებს საკუთარი გუნდის შეტევას. შონგამ კარგავს ბურთს, შარგეიშვილსაც ტექნიკური წუნი ჰქონდა. კლავ გაგრელები, პასი მარჯვნივ ხოსიტაშვილზე, მისი ჩაწოდება ძლიერია, მუსელიანს გაუჭირდება ამ ბურთზე თამაში და ბურთი დატოვებს მოედნის ფარგლებს. ამასობაში კი კომპენსირებული დროის ბოლო წუთიც დაიწყო და როგორც ჩანს ასე დასრულდება ჩვენი დღევანდელი დაპირისპირება. დიდად აღარაფერი აღარ შეიცვლება. სამტრედიამ მოახერხა და
სწორი წინასწარ ძალიან კარგად დაგეგმილი ფეხბურთით ამარცხებს უშუალო კონკურენტ სატურნირო ცხრილში. გაგრას ჰქონდა კარგი მეორე ტაიმი, ამ გუნდის მთავარი პრობლემა დღემდე შეხვედრაში იყო ვერ რეალიზებული მომენტები და ამაში მთავარი დამნაშავე გახლავთ ხარატიშვილის. ამ ტრენერთა კარის დარაჯო მომაც ერთბაშად რამდენიმე ძალიან კარგი მოგერიებული ბურთი შემოგთავაზა. თავის მხრივ ორივე გუნდს უნდა გადავხადოთ მადლობა ჩვენ ნეიტონ მოგულშემატკივარმა, ვინაიდან ნახეთ 4 გატანილი ბურთი და 90 წუთის განმავლობაში კარგი სანახაობრივი ფეხბურთი და ნამდვილად გაამართლა ის აფიშა, რომელიც ჰქონდა ამ შეხვედრას დაწყებამდე. აქ კი ფირანაშვილის უკან გადაცემა ხარატიშვილზე, ბოლო წუთებს სამდრედია როგორც ჩანს ბურთის კონტროლში გაატარებს. აქ ბილავაშუბიტიძის ორთაბრძოლა, შონია თამაშგარეშეა, ბურთზე არ ითამაშა, ისევ ხარატიშვილს მოუვიდა ბურთი, ნუ კომპენსირებულად ამოიწურა. ამასობაში ჯერჯობით ავაზაშვილი არ აძლევს ნიშანს, ხარატიშვილმა დააფიქსირა ბურთი ხელებში და ახლა ემზადება ბურთის ძლიერად წინ მოსაგერიებლად. პასი ჩიტაიშვილზე, ვერ დაამუშავა ბურთი 29 ნომერმა და აუტი, რომელსაც მამასაშვილი მოს. პასი აუტიდან და დასრულდა ჩვენი დღევანდელი დაპირისპირება. 3-1 იმერლებმა მოახერხეს და დაამარცხეს უშუალო კონკურენტი ძალიან დაძაბულ ორთაბრძოლაში. დიდი მადლობა ფეხბურთელებს, დიდი მადლობა მწვრთნელებს და იმ ხალხს, ვინც მუშაობდა დღევანდელ რეპორტაჟზე. თქვენთვის დღევანდელ რეპორტაჟს უძღვებოდი კომენტატორი ლუკა გელაშვილი. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, გემშვიდობებით დროებით.